ამ დღეს მოგიყვებით ესე პერსონალური პროექტი, რაც წამოვიწყეს ბოლო 2 თვეა ამ каранტინის გადამკიდე სახლში. და ვფიქრობ, რომ უკვე ისეთ ეტაპზე არის მიყვანილი, რომ შეიძლება რომ სხვებს ვაჩვენო, რომ უკვე ისეთ ეტაპზეა, რომ გაიგებან რა ხდება პროექტში და თან იმედი მაქვს, რომ იმას დაგაინტერესებთ და ჩაერთვებით. მოდი ჯერ მე ვინ ვარ, მოკლედ მოგიყვებით, რომ გიორგი ლეკვეიშვილის Twitter-ზე თუ გინდათ რომ მომძებნოთ. და ჩემი პროფესიული გამოცდილება, როგორც იქ ივენტში ჯიბლამ დაწერა, ბოლო 9 წელი ვიმუშავე Google-ში, ბოლო წელი აქეთა ვარ უკვე ჩამოსული. მანამდე იქ ვიყავი, რაღაც რამოდენიმე საინტერესო პროექტზე ვიმუშავე, machine learning-ზე ვიმუშავე ყველაზე დიდი პერიოდი, რაღაც 5 წელი მე მგონი. და ბოლოს წამოსვლამდე ეს search infrastructure-ი რაც არის Google-ის, თელიას პროდუქტები, თვითონ Google Search-ი, YouTube, Gmail-ი, ყველა სერვისი, რომელსაც ძებნის ფუნქციონალი აქვს, ჩვენი ინფრასტრუქტურის გავლით ხდებოდა. და მანამდე ხო აქ საქართველოში რამოდენიმე წელი პატარა კომპანიებში ვიმუშავე და დიდი გამოცდილება და საინტერესო ეგ არა, მაგრამ თრად გამოუცდელი არ წავსულვარ აქედან. და დღევანდელი ჩემი მიზანი რა არის? ორი მთავარი მიზანი მაქვს დღეს, რომ პირველი რომ დაგანახოთ დღევანდელ პერიოდში ეს ინტერნეტში და ვებში ზოგადად რა პრობლემები არის და რატო გამიჩნდა ამ პროექტის წამოწყების სურვილი. და მეორე ის რომ დაგაინტერესოთ და სურვილი გაგეჩინოთ იმისი რომ ამ პრობლემების როგორმე გადავჭრათ. იქნება ეს ერთ-ერთი PCloud-ით თუ თქვენ რაიმე ახალ პროექტს მოვიფიქროთ, მაგრამ ჩემი აზრით დღესდღეობით ძალიან ცუდ მდგომარეობაში არის ინტერნეტი და აუცილებლად რაღაცა უნდა შეიცვალოს, თორე კარგი მიმართულებით არ მივდივართ. და ეგ მაგ პრობლემებზე ცოტა ხანში ვილაპარაკებ. და პრეზენტაციის ესე უხეში გეგმა დაახლოებით ეგეთი არის, რომ ჯერ მოგიყვებით, ეს მოკლედ consumer computing-ი, როგორ განვითარდა, ისევ რა პრობლემები აქვს შემდეგ ამ computing-ს დღესდღეობით და როგორ ვცდილობ მე თვითონ მაგ პრობლემების გადაჭრას PCloud-ის გამოყენებით. და ბოლოს გვექნება ერთი დემო, რომ ზედაპირულად ნახოთ სისტემა როგორ მუშაობს და მე უკვე თუ სურვილი იქნება და დროს დაგვრჩება ტექნიკურად ჩავუწვდებით უფრო სიღრმისეულად და უფრო ტექნიკური დემოც გვექნება, რომ ნახოთ რეალურად სისტემაში რა ხდება სხვადასხვა ოპერაციების გაშვების დროს. კითხვებს რაც შეეხება, ნებისმიერ დროს შეგიძლიათ გამაჩეროთ და გიპასუხებთ თუ რაიმე კითხვა იქნება. კაი, მოკლედ ისტორია consumer computing-ის როგორი იყო, რომ თავიდან ადრე გამახსოვრებათ, რომ სანამ ინტერნეტი გახდებოდა ესე მასობრივად გამოყენებადი, სახლში გვედგა ეს კომპიუტერი, სადაც ესე დისკით უნდა გვეყიდა ხოლმე აპლიკაციები და ამას დააყენებდი მე. ერთ მინუსი ის იყო, რომ ესე ფიზიკურად დისკი უნდა გეყიდა და რაღაც მაღაზიაში წასულიყავი და მოგეტანა და ასე შემდეგ, მაგრამ დიდი პლუსი ჰქონდა სამაგიეროდ ესეთ სისტემას, რომ ჩვენ კომპიუტერზე რა გვეყენდა, ზუსტად ვიცოდით და ეს ინფორმაცია, რასაც ეს პროგრამები ამუშავებდნენ და აგენერირებდნენ, ხო? ეგ ინფორმაციაც ჩვენ კომპიუტერზე ცხოვრობდა, სრული კონტროლი ჰქონდა მაგ ინფორმაციაზე. მთავარი ამ კომპიუტერების იყო ხოლმე ფაილური სისტემა, ხო, რომელიც დღესდღეობითაც ცოცხალი არის, თუმცა უფრო ნაკლებად ვიყენებთ ხოლმე ესე პირდაპირ შეხებით. და ეს ყველაზე დიდი პლუსი რაც იყო ასეთი სისტემის იყო, რომ ეს ფაილებზე პირდაპირ წვდომა ჰქონდა, თითქოს შეგვეძლო რომ შევხებოდით და ჩვენ შეგვეძლო გადაგვეწყვეტა ამ ჩვენს ინფორმაციაზე, ეს იქნებოდა პერსონალური სურათები, იმეილი, დოკუმენტები თუ ასე შემდეგ, ვისთვის გაგვეგზავნა და ვის ქონოდა ამ ფაილებზე წვდომა. და ერთი კიდე დიდი პლუსი ის იყო, რომ ეს ფაილები და აპლიკაციები იყო ერთმანეთისგან ცოტა დამოუკიდებელი, ჩვენ შეგვეძლო ეს სურათების სხვადასხვა აპლიკაციებით დაგვემუშავებინა და თუ მაგალითად Photoshop-ი არ მოგწონდა, რაიმე სხვა გამოგვეყენებინა, Photoshop-ი შეიძლება ცუდი მაგალითი არის, მუსიკის შემთხვევაში, მაგალითად თუ ადრე იყო Winamp-ი, არ ვიცი, იყენებდით თუ არა, Winamp-ი თუ არ მოგწონდათ მუსიკების მოსასმენად, შეგეძლოთ Winamp-ი წაგეშალოთ, მაგრამ ის MP3 ფაილები რას იყო რჩებოდა თქვენ კომპიუტერზე და სამაგერო დაგეყენებათ რომელიმე სხვა music player-ი, მაგალითად Fubari იყო, მგონი ეგეთი. და უკვე იმის გამოყენებით მოგესმინათ მუსიკებისთვის, ხო? ძალიან მოდულარული სისტემა გქონდა ადრე. მაგრამ ამას თავისი მინუსები ჰქონდა, ერთი ის რომ ეს აპლიკაციის დეველოპერს უკვე უნდა გაეთვალისწინებინა, რომელ ოპერაციულ სისტემაზე უნდა კლიენტს ამ ჩვენი სოფტვერის გაშვება. თან ხანდახან ოპერაციული სისტემა საკმარისი არ არის, CPU არქიტექტურაც მნიშვნელობას იჩენს და ეგეც მნიშვნელოვანი არის ხოლმე აპლიკაციის წერისას.
upgrade-ები ნიშნავდა ხოლმე რომ ახალი დისკი უნდა გეყიდა და დაგეყენებინა კომპიუტერზე და ხანდახან ამ პროცესში data-ს მიგრაციაც უნდა გაკეთებინა რომ ახალ ვერსიას software-ის გაეგო ძველი software-ის მიერ დაგენერირებული data. ამას პლუსები და მინუსები ქონდა, მაგრამ ერთ ყველაზე დიდი პლუსი კიდევ რა გავიმეორე, რომ იყო რომ ჩვენ ვიყავით სრულ კონტროლში ჩვენი ინფორმაციის და სხვა არავინ არ ერეოდა მაგ ურთიერთობაში მოკლედ. Შემდეგი ეტაპი რაც იყო რომ ეს World Wide Web-ი, ვები მოკლედ უფრო და უფრო წვდომადი გახდა, ხო და ამ DSL-ი შემოვიდა და უკვე თქმის ყველა სახში ნელა ინტერნეტი გაგვეჩიტა, ხო და ეს დიდი პლუსი ინტერნეტის ის იყო რომ დეცენტრალიზირებული არის, ნებისმიერ ადამიანს მსურველს იქნება ეს ადამიანი თუ კომპანია შეუძლია ამ Excel-ში ჩაერთოს და ეს open პროტოკოლები რაც არის როგორც არის მაგალითად SMTP თუ HTTP, HTML, ხო, ამ პროტოკოლების გამოყენებით ინფორმაცია ცვალონ ერთმანეთთან. და ეს ინტერნეტის ყველაზე დიდი პლუსი არის ის, რომ დედამიწაზე ორ საერთოდ საპირისპირო ადგილას მყოფი ადამიანი შეუძლია რომ real time-ში დააკავშიროს ერთმანეთთან და ეგ ძალიან დიდი პლუსი არის იმ გაგებით რომ უკვე იდეების ცვლილება ხდება global scale-ზე და არა მარტო შენ მეზობელს და შენს ნაცნობებს მარტო არ ელაპარაკები. შეგიძლია რომ შენი იდეები გააცნო მთელ მსოფლიოს მარტივად და feedback-ი მიიღო და დაამუშავო და უფრო ახალი იდეამდე მიხვიდე, ხო? და ეს ყველაფერი იწვევს, ეს ევოლუციურად რო შეხედო, რაღაც bottom up evolution-ის მსგავსი არის, რომ ეს პატარ-პატარა აგენტები, დამოუკიდებელი აგენტები არსებობენ ინტერნეტში, ყველას რაღაც თავისი იდეა აქვს, რომლებიც მერე იცვლება ამ აგენტებს შორის და ევოლუციას განიცდის. ეს უფრო პრაქტიკულად რო ახსნა, საქართველოში იყო მაგალითად ეს ფორუმჯი იყო, ხო, სადაც ხდებოდა ხოლმე ამ იდეების გაცვლა, მაგრამ ფორუმჯის რაღაც თავისი წესები ჰქონდა, რომელიც შეიძლება რომელიმე users არ ეკმაყოფილებდა ამ ზღუდავდა, ხო, ზედმეტად. და ეგეთი რაღაც რომ მოხდა, მართლა მე ადგენენ და მგონი როგორც იყო მაგაში ჩამოვიდა, შეიძლება მეშლება, არ ვიცი. გახსნეს მეორე ფორუმი, რომელიც იყო TeamG, დაახლოებით იგივე სისტემა, უბრალოდ სხვა ტიპის მომხმარებლებისთვის განკუთვნილი. ეგეთი bottom up evolution-ის საშუალება გქონდა ინტერნეტში ადრე. ეხლაც არის, მაგრამ აღარ ვიყენებთ მაგ საშუალებას ფაქტიურად. და ეგ ძალიან მნიშვნელოვანი არის, ცენტრალური governance რო არ არსებობს, უფრო თავისუფლად ხდება ამ იდეების ცვლა. მაგრამ დიდი მინუსი ასეთ ინტერნეტს ჰქონდა ის, რომ და დღესდღეობითაც აქვს ის, რომ შენ თუ ახალი ფორუმის გაშვება გინდა, ტექნიკურად უნდა იცოდე რეალურად როგორ გააკეთო, ეგ და მარტივი არ არის, ხო? კი თეორიულად ყველას შეუძლია ახალი სერვისის გაშვება ინტერნეტში, თუმცა პრაქტიკულად საკმაოდ რთული არის და უკვე დიდი friction-ი აქვს ახალი სერვისის გაშვებას და ერთ-ერთი მიზანი რაც უნდა იყოს ჩვენი მომავალში არის რომ ეგ friction-ი შევამციროთ, რომ ნებისმიერ ადამიანს ასაკის მიუხედავად, გინდა ეს ბავშვი იყოს ან მოხუცი, უნდა შეეძლოს თავისი იდეების თუ სერვისის და პაბლიშება ინტერნეტში მარტივად. და ამ World Wide Web-ს რაც მოყვა ახლა შემდეგ ეტაპზე იყო, რომ ამ ვების ძალა დაინახეს კომპანიებმა და დაიწყეს უკვე თავიანთი აპლიკაციების ვების გამოყენებით დისტრიბუცია. ხო, ახლა უკვე დღესდღეობით რაიმე სპეციალიზირებული აპლიკაცია თუ არ უჭირდება, როგორც წესი რაიმეს დაყენება კომპიუტერზე აღარ უჭირდება. ხო, თუ ბრაუზერი გვაქვს 1000-ობით და მეტი 100,000-ობით ალბათ აპლიკაციის გაშვება შეგვიძლია უბრალოდ ბრაუზერში URL-ის საკრებით, ხო? და ეს ძალიან დიდი პლუსი არის, ხო? ის friction-ი რაც ადრე იყო, რომ თუ სერვისის ან აპლიკაციის დაყენება გინდოდა რაღაც ტექნიკურად დეტალები უნდა გწოდნოდე, ახლა უბრალოდ შეიძლება რაღაც ბრაუზერი გამოიყენო და URL-ზე დარეგისტრირდა და შენი აკაუნტი გააქვს, ხო? მაგრამ ხო, ბრაუზერის გარდა ერთი დეტალი კიდე არის ის, რომ ამ სერვისებს Instagram-ს მაგალითად web ბრაუზერიც აქვს და ასევე შეიძლება native აპლიკაციაც დააყენო. მაგრამ ამ native აპლიკაციებიც ფაქტურად web ბრაუზერი არის, მიგაგებით რომ ჩვენი ინფორმაცია, რომელსაც ამ სერვისებს ვაწვდით, ამ ჩვენ device-ებზე არ ცხოვრობს, ხო, მაინც cloud-ში ამ service provider-თან ცხოვრობს და ეს native აპლიკაციები უბრალოდ view klienti არის ჩვენი ინფორმაციისთვის. და ხო, ეს ყველა აპლიკაცია თითქოს თავისუფალ, უფასო არის, მაგრამ რეალურად უფასო არ არის. მაგაში რას გულისხმობ ახლა უფასოზე ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებ. ხო, ამ მოდელზე გადასვლით რა დავკარგეთ ჩვენ როგორც მომხმარებლებმა ახლა პირველ რიგში და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ რაც არის ის, რომ
ანუ ჩვენ ინფორმაციის პრობლემები, ჩვენი დატას პრობლემები ჩვენ აღარა ვართ, როგორც მომხმარებლები. ანუ ის სურათები, რომლებიც Instagram-ზე ავტვირთეთ, Facebook-ზე თუ Google-ის ფოტოებში, ჩვენ აღარ გვეკუთვნის რეალურად, ეგეკუთვნის ანუ იმ სერვის პროვაიდერი, ვინც არის, რომელიც უბრალოდ მე მაგ ინფორმაციაზე წვდომას გვაძლევს თავისი სერვისების გამოყენებით. და ანუ ესეთ მოდელს რა მინუსი აქვს, რომ ამ სერვის პროვაიდერების აპლიკაციების გამოყენებას როგორც წესი მოყვება რაღაც წესები, რომ უნდა დაიცვა, თორე თუ არ დაიცავი, შეიძლება გამოგაგდონ ხო სერვისიდან და ეგ როგორც წესი პრაქტიკულად ნიშნავს, რომ მომხდარა არც ანუ რამოდენიმე თვის წინ მომხდარა, რომ YouTube-ზე ვიღაცამ რაღაც არასწორი ემოჯი დაწერა, ისეთი რომელიც YouTube-ს არ მოეწონა და ეს მთელი Google სერვისებიდან ხო ეგ იუზერი გამოაგდეს და უნდა კარგი ამ იუზერმა წვდომა თავის Gmail-ზეც, Drive-ზეც, სურათებზეც და ყველაფერზე რაც Google-ში ხონდა შენახული. და ანუ ზუსტად ამას გულისხმობ, რომ ანუ ჩვენ აღარა ვართ მაგ ინფორმაციის მფლობელები, ანუ ეს კომპანიები მფლობელენ ჩვენ ინფორმაციას, უბრალოდ ჩვენ წვდომას გვაძლევენ იმ გარიგებით, რომ მათ წესებს დავიცავთ. თუმცა ანუ მათი წესები შეიძლება ყოველთვის არ გვაწყობდეს ჩვენ, ხო? და მეორე დიდი მინუსი არის კიდე ის, რომ ეს სერვისები, რასაც ეს დიდი კომპანიები გვაწვდიან, აღარ არის ის interchangeable, ანუ ერთს მეორეთი ვერ ჩაანაცვლებ, ხო? მაგალითად კი შეგიძლია რომ Facebook-იდანაც და Google-დანაც ჩვენი ინფორმაციის ექსპორტი გავაკეთოთ და გადმოვწეროთ კომპიუტერზე, მაგრამ ეგ ინფორმაცია რომ გამოყენებადი გახადო, ისევ რაღაც სხვა სერვისში უნდა დაიმპორტირო, ხო? მაგრამ რეალურად ამ საწაიღებ Facebook-ის ინფორმაციას, ანუ სხვა არც ერთი სერვისი არ არსებობს, რომელშიც მისი იმპორტი შეგიძლია გააკეთო და იქ გააგრძელო შენი სოციალური ქსელის ცხოვრება, ხო? ესე უხეშად რა ვთქვა. და ანუ ეს მესენჯერების თემა კიდე საერთოდ ის არის ძალიან არეული არის, რომ მე ახლა მობილურზე მგონი 10 მესენჯერი მიყენია, 10 ჩატის აპლიკაცია და არც ერთ ამ ჩატის აპლიკაციას ერთმანეთთან საუბარი არ შეუძლია, ანუ ჩაკეტილები ვართ ამ სერვის პროვაიდერებში, ანუ ეს open პროტოკოლებს ნელ-ნელა ეს ყველა ივიწყებს და აღარ იყენებენ. ადრე იყო, რომ ეს XMPP იყო პროტოკოლი ეგეთი, რომლის საშუალებითაც შეგეძლო ორ სხვადასხვა სერვერზე დარეგისტრირებული იუზერს ესაუბრა ერთმანეთთან და Google-იც და Facebook-იც ორივე მაგ პროტოკოლის იმპლემენტაციას აკეთებდა 10 წლის წინ. და შენ შეგეძლო, რომ Google chat-იდან გესაუბრა Facebook Messenger-ში Facebook-ის იუზერთან. ეგ დრო წავიდა რა, ანუ აღარ არსებობს, დავივიწყოთ მაგაზე. ეგ ძალიან დიდი მინუსია. და რეალურად კიდე ამ ესეთ განვითარებას მოყვება ის პრობლემა, რომ უკვე ესეთი მოდელი, subscription მოდელი გადმოდის რეალურ სამყაროში, ეს ამ ფიზიკურ სამყაროში, ეს ახლა საქართველოში ნაკლებად პრობლემატური არის, მაგრამ ამერიკაში მაგალითად ფერმერებს, რომლებმაც რა ტრაქტორი იყიდეს თავიანთი ფერმის დასამუშავებლად, ახლა რამე რომ მომდებათ ანუ შეასწორონ ტრაქტორში ან ახალი მოდული დააყენონ მზად, ვეღარ აკეთებენ, იმიტომ რომ ვეღარ აკეთებენ ტრაქტორის გამყიდველის ნებართვის გარეშე და ანუ იმის ლიცენზირებულ დილერთან უნდა მიხვიდე სერვის ცენტრში და იქ შეიძლება რამე შეგიცვალონ, მაგრამ მაგაშიც კიდე ძალიან ბევრი ფული უნდა უხადო. არა და თითქოს ეს ტრაქტორი ჩვენ გაკუთვნილს, ხო, ანუ ეს 1000-ობით $1000 გადაუხადეს და რეალურად როგორც უნდა ისე ვერ ექცევიან მაგ დევაისებს. და ანუ ეს კიდე მაგ შეკითხვა. ანუ იგულისხმება ის ტრაქტორები, რომელიც სიტყვაზე ლიზინგში არის ნაყიდი თუ მიხვედი? არა, რეალურად შენ იყიდე ფული გადაუხადე და შენ გაკუთვნის ეგ. მაგრამ და მაინც არ გაგუგლება? კი, ეგ დიდი პრობლემა არის ამერიკაში დღესდღეობით. შეგიძლიათ დაგუგლოთ, ან მეც შეგიგდებთ მე რეგულებს, ან დიდი მომენტი არის მაგაზე, რომ ტრაქტორისტებს თავიანთი ტრაქტორების შეკეთების უფლება აღარ აქვს და ანუ იმიტომ რომ სოფტვეარი აყენია უკვე იმ ტრაქტორებზე და იმ სოფტვერის მოდიფიცირების და ჩახედვის საშუალებას აღარ გაძლევენ კომპანიები. მარტო მექანიკური აღარ არის ტრაქტორი, ადრე მექანიკური იყო, ხო? სოფტვეარი არ იყო საერთოდ ზედა. ახლა სოფტვეარით ხდება ყველაფერი. და ანუ მაგ სოფტვეარზე წვდომა არ აქვს ჩვენ, როგორც მომხმარებლებს. და ანუ იგივე არის. აი მე მგონი ანალოგიური кейსი iPhone-ზეც იყო, ორი იყო, ერთი Apple-მა წააგო, ერთი მოიგო. მე მგონი ამერიკის კონგრესში იყო განხილვა the right to jailbreak იყო ერთ-ერთი, რომელზეც რანუ აქვს თუ არა მომხმარებელს უფლება რომ დააჯელბრეიქოს თავისი iPhone-ი. მაგაზე არ მახსოვს რა მოხდა, მაგრამ მეორე უფრო საინტერესო кейსი იყო, რომ გაქვს თუ არა უფლება რომ შენი iPhone-ი შეაკეთო ისეთ third party ტიპთან, რომელიც არ არის ლიცენზირებული Apple-ის მიერ. და exactly წააგო Apple-მა. და ვალდებული გახდა რომ ანუ ნებისმიერ ტიპთან უნდა იყოს შეკეთებადია, მაგრამ ისეთ რაღაცებს დღემდე აკეთებენ რომ ფაქტიურად შეუძლებელს ხდება, იმიტომ რომ მაგალითად touch ID-ს და face ID-ს სენსორები იმდენად სპეციფიური რომ სხვაგან რომ მიხვიდე თითქმის ვერ გაიგებთ, მე მგონი ვერ აკეთებენ. ნორვეგიაში წააგეს ეგ სარჩელი როგორც ვიცი და ანუ
ტიპმა მიიტანა ვიღაც ტექნიკოსთან თავისი iPhone-ი რაღაც შესაძლებლად და შეუცვალა იმ ტექნიკოსმა, ოღონდ მე Apple-მა იმ მუშას, რომელმაც შეაკეთა upgrade-ით. იმ მუშამ, რომელმაც შეაკეთა iPhone-ი, Apple-მა უჩივლა. და მე წააგო ექსარჩელი, მაგრამ ანუ ნელ-ნელა მაგ ყოველ უფლებებს გვართმევან რა ეს კომპანიები. და ანუ მთელი right to repair movement-ი არის სოფლიოს ირგვლივ საქართველოში და გვიან შემოდის ხოლმე ყველაფერი, მაგრამ საკმაოდ დიდი პრობლემა არის აქ უკვე რა და მაგაზე ხალხი ფიქრობს და ცდილობენ რომ გაასწოროს. ხო, და ნუ შემდეგი სლაიდი. ამ ყველაფრის მთავარი, ანუ მიზეზი რა არის ახლა რისგან წამოვიდა ეს ყველაფერი, რომ ჩვენ ეს hardware device-ებზეც აკეთე თემა არის, მაგრამ ინტერნეტში software-ზე რო ვილაპარაკოთ მარტო მომხმარებლები, ჩვენი ბრალი არის ყველაფერი, რომ მომხმარებლები, ჩვენ როგორც მომხმარებლები, ველით რომ ინტერნეტში რა სერვისებსაც ვიყენებთ, უნდა იყოს უფასო. ფულის გადახდა არავის არ უნდა, მაგალითად Gmail-ში და არავის არ უნდა YouTube-ში, YouTube-ის გამოყენებაში ფული იხადოს, ხო? ანუ სამწუხაროდ რეალობა დღესდღეობით ეგეთი არის. მაგრამ ანუ საბოლოოდ ანუ ის თვერო დაიხურება იმ კომპანიას თანამშრომლებისთვის გადასახდელი აქვს, ხო? ფული იქ დენის ფული უნდა გადაიხადოს და ის სერვისები რო დატა ცენტრში გაშვებული არის, მაგათი თანამშრომლებიც უნდა ანუ ფიური ხალხს უნდა გადაუხადონ, ხო? ანუ ეგ ფული საიდანაც უნდა მოვიდეს. და ანუ ჩვენ თუ არ მივეცეთ ეგ, მაშინ ეგ ნიშნავს, რომ ამ კომპანიებმა სხვა გზები უნდა იპოვონ ფულის საშოვნელად და როგორც წესი დღესდღეობით ეგ ნიშნავს, რომ რეკლამები უნდა განათავსონ თავიანთ სერვისებზე და ამ რეკლამებს ვინც უკეთავს, რეალურად ეგ არიან ამ კომპანიების რეალური მომხმარებლები. ჩვენ უბრალოდ ანუ რაღაც ესე უხეშად რო ვთქვათ, data farm-ის ფერმის ნაწილი ვართ, რომ ინფორმაციას ვაგენერირებთ იმისთვის, რომ შემდეგ ამ advertiser-ებს მოემსახურონ უკეთესად. ანუ ეს რეალიზება მქონდა ეს ბოლო რამოდენიმე წელიწადში, სანამ Google-ში მუშაობდი, რომ ანუ რომ მეგონა რომ Google რეალურად ტექნოლოგიების კომპანია არ არის ეგრე რა, Google-იც, Facebook-იც და Twitter-იც და ნებისმიერი სხვა როა იყო, რომელშიც ჩვენ ფულს არ ვიხდით, არ არიან ეგ ტექნოლოგიის კომპანიები, ანუ ეგენი არიან advertisement კომპანიები არიან, რომლებიც უბრალოდ ამ ტექნოლოგიას იყენებენ, როგორც ამ რეკლამების გასავრცელებლად, თორე რეკლამებით მაგათ თუ ფული თუ ვერ იშოვეს, ანუ მაგ სერვისებს აღარ მოგვაწვდიან და თუ ხვალ მაგალითად აღმოჩნდა რომ ის software აპლიკაციების მაგივრად რეკლამებით სხვა სექტორში უფრო მეტი ფული იშოვება, გადავლენ იქეთ, ხო? ანუ არავინ ხელს არ უშლის იმას, რომ დაანებონ software development-ს თავი და სხვა რაღაც გააკეთონ. ანუ მაგათი მთავარი ამოსავალი წერტილი არის, ანუ ნებისმიერი კომპანიის მთავარი ამოსავალი წერტილი არის ფულის შოვნა და ანუ ფულს ვინც უხდის, ის არის მაგის მომხმარებელი და არა ვინც მაგის სერვისებს უფასოდ იყენებს, ხო? და ანუ ამას უდავ რო ჩავუღრმავდეთ, ეს რას ნიშნავს, რომ კომპანიას მაგალითად რაიმე ახალი დეველოპერს მოვიდა, რაღაც ახალი იდეა, ხო, რომ ახალი ფიჩერის დამატება უნდა სერვისზე. ეგ ფიჩერი თუ რეალურად advertiser friendly არ არის, ხო, ანუ იქ რეკლამის გამთავსებელს არ აწყობს, ან ფული არ შემოაქვს, ან რაღაც ეგეთი. მიუხედავად იმისა, თუ რამდენად valuable მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს ეგ ფიჩერი მომხმარებლისთვის, ეს კომპანია მაგ ფიჩერს არ დაამატებს, იმიტომ რომ ანუ ის advertiser-ს თუ არ აწყობს და იმით advertiser-ი მეტ ფულს ვერ აკეთებს და არ აძლევს კომპანიასაც რა შეაწყობს, ხო, ეგეთი ფიჩერში ფულის დახარჯვა. და მაგის ძალიან კარგი ნათელი მაგალითი იყო, არ ვიცი ახსოვთ თუ არა, ეს Google Reader-ი როცა მოკლა Google-მა, რომ მიზეზად მაშინ მოიყვანეს, რომ თითქოს ეს პროდუქტი იმდენად ძველი იყო კოდი ამ Google Reader-ის, რომ უკვე ძალიან ბევრი security ხოლები ქონდა და მის maintenance არ აკეთებდნენ რა და ანუ security პრობლემები გამოაცხადეს როგორც მიზეზად Google Reader-ის მოკლის, მაგრამ ანუ რო დაფიქრდე Google Reader-ს რო ფული გაეკეთებინა, ხო? ის maintenance-იც ექნებოდა, მთელი გუნდი იქნებოდა მიმაგრებული მაგაზე და ეგეთი security ხოლები არ ექნებოდა და Google Reader-იც იცოცხლება. მაგრამ ანუ იმის გამო რომ Google Reader-ით რეკლამებით ფულს ვერ შოულობდნენ, დროთა განმავლობაში მისი destaffing-ი მოხდა, რომ ანუ სულ ბოლოს მონი ერთი დეველოპერი დარჩა, რომელიც მასზე მუშაობდა და ეგეც მერე მოკვდა, იმიტომ რომ ანუ არ აწყობს რა კომპანიას, უბრალოდ ფული რაღაცაში ხარჯოს, რომელიც უკან შემოსავალს არ აბრუნებს. ხო, ანუ ეგ რეალიზება ამ მაგაზე დაფიქრება ძალიან მნიშვნელოვანი არის და გააზრება მაგისი. და ჩემი ანუ კომპანიიდან წამოსვლის ერთ-ერთი მიზეზიც, ანუ ბოლო წერტილი რაც იყო, რომ გადამოაწყვეტინა, რომ იქ მუშაობა აღარ მიღება და უბრალოდ ეგ იყო, რომ ანუ რეალურად ეს კომპანიები, ანუ software development კომპანიები არ არიან, უბრალოდ ეგ ერთ-ერთი თული არის იმისთვის, რომ მეტი ფული აკეთონ რეკლამების გამოყენებით, მაგრამ სხვა მიზნები აქვს საერთოდ მოკლედ. და ანუ ამას მოკლედ შევეხები, ამას ცალკე მთელი დღე შეგვიძლია ვისაუბროთ და ფილოსოფიური თემა არის, უფრო რომ ანუ ეს რეკლამებით ფულის შოვნას რა მოყვება, რომ ანუ საჭირო ხდება ეს კომპანიები თავიანთ მომხმარებლებს ბრჭყალებში მომხმარებლებს, ანუ მაგათი მომხმარებლები მაინც advertiser-ები არიან, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ გულისხმობთ ჩვენზე
ყველაფერი უნდა, ანუ რაც შეიძლება მეტი უნდა იცოდნენ რა. იმის გაგებით რომ რაც მეტი იციან, უფრო მეტი და ტარგეტით რეკლამების შემოთავაზება შეუძლია. და რეალურად ეგ იწვევს იმას, რომ ჩვენი ყოველი სვლა ინტერნეტში იციან ახლა ამ კომპანიებმა, სახში რასაც უსმენ, ეგეც იციან, წარმოიდგინეთ smart TV-ც არ გიყენია რა, ჩვეულებრივი ტელევიზორი გიყენია, ხო, მაგრამ ამ ტელეფონზე გიყენია რაღაც აპლიკაცია. არის რამოდენიმე აპლიკაცია, რომელიც ჩვენ და გაუგებრად ესეთ უსმენს რა, ყოველთვის ტელევიზორს და matching-ს აკეთებს მერე და ხვდება რეალურად რა არხებს უსმენ ტელევიზორზე და მაგას მერე სერვერზე ტვირთავს. ანუ ეგ გასკდა რამოდენიმე წლის წინ ეგეთ აპლიკაციაზე ინფორმაცია და ახლა ვეღარ ვიხსენებ რომელი იყო, მაგრამ დარწმუნებული ვარ დღესდღეობითაც არის რაღაც მსგავსი. და ანუ ამერიკაში არ კიდევ დიდი პრობლემაა. ბოდიში მან ძალიან რომ tinfoil hat-ები არ დავიხუროთ და კონსპირაციის თეორიები არ ვორცელოთ. ანუ რეალურად ეგ აპლიკაცია წვდომის გარეშე ხო მაგას ვერ შვება. ანუ ის გავრცელებული მითი რაც არის რომ შენ ტელეფონს სულ გისმენს, ანუ თქვა ეგრე არ არის ხო იმ აპლიკაციებს შენ წვდომა უნდა მოგთხოვოს. პლუს თქვა iOS-ზე ფიზიკურად ვერ შეძლოს იმას რომ ბექგრაუნდში იყოს და თან დალოქილზე მიკროფონიდან სორსი აიღოს და ასე შემდეგ. თქვა ეგრე საშინელებაც არ არის. iOS-ზე და Android-ზე ცოტა განსხვავებული არის და iOS-ზე უფრო დაცული ხარ, მაგრამ ჯერ ერთი რომ Mac permission-ებს user-ისგან იღებს, ანუ ისე რომ ანუ ვერ ხედავ რეალურად რას აკეთებს, ანუ იგეუნება რომ მიკროფონზე მინდა წვდომა, მაგრამ მაგ მიკროფონს როგორ გამოიყენებს და როდის მაგას არ გიხსნის რა იქ. ეგ წერია user agreement-ებში და user agreement-ს ვინ კითხულობს, აქ ყველამ ვიცით, ხო, ანუ არავინ არ სკროლავს. სკროლავ მარტო ამ შემთხვევაში თუ ეგრი ბატონი მარტო მაშინ ნახდება თუ დასკროლე ბოლომდე და არა, ეგ გასაგებია. მე იმას ვამბობ, როცა ტელეფონი დალოქილი გიდევს, იმ დროს ტექნიკური საშუალება არ არის, რომ აპლიკაციამ ბექგრაუნდიდან მიკროფონს უსმინოს და ჩაიწეროს და სერვერზე რაღაც. როგორ არა, OK Google და Hey Siri როგორ მუშაობს? არა, როცა OS level-ზეა გასაგებია, ანუ მე ვამბობ იმ შიშებზე რო არის, რომ აი რაღაც აპლიკაციას დააყენებ და ის ბექგრაუნდში მოგისმენს, თუ იქ რაღაც high level bug-ი არა OS-ის დონეზე და permission-ების და access control-ის დონეზე, იმ შემთხვევაში ეგ შეუძლებელი. მაგრამ ის ზოგადად რო თქვა Google და Alexa გისმენენ და იწერენ, ეგ ხო ცალკე ამბავია და ეგ ასე. Android-ზე ისედაც უსმენს, ანუ background-ში რომ გქონდეს, მაინც შეუძლია, ანუ ჩაკეცილის რო გქონდეს და დალოქილიც მაინც შეგიძლია რომ მოусმინო. არავია Android-ი, ღია სისტემა, open source-ი upload-ის მენდება. iOS-ზე ვიტყვით რაღაცას რომ აი გადაუხოთ ძალიან. iOS versus Android-ი არ გვინდა. ტექნიკურ რაღაცას ვიტყვი რომ ანუ iOS-ის Hey Siri როგორც მუშაობს, არის სპეციალური bionic chip-ია ყველა ახალ Apple-ის პროცესორს და hardware-ის დონეზე ხდება მაგის detection-ი და OS-ის დონემდეც კი არ მიდის ეგ ინფორმაცია უშუალო background-ში ახდება. აი, მაგრამ ანუ მაგას რო წერტილი დავუსვათ, მაგ ყველაფერზე მე როგორც user-ს კონტროლი არ მაქვს, ის iOS-იც ყვითავს მაგ ყველაფერს და ეგ iOS-იც კიდე როგორ აკეთებს, არ ვიცი, კარგი იქნებოდა რომ მაგალითად ფიზიკური switch-ი მქონდეს მობილურ, სადაც გადავწევ ღილაკს და მიკროფონი გაითიშება საერთოდ რა, ანუ ეგეთი, ანუ ბევრი დეტალია მაგ პრობლემაში და ბევრი მართლები შეგვიძლია მაგაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ და ტრანსპარენტული მოკლედ არ არის რა, ანუ მაგის განახება მინდა. და მე რო ჩაგიჭრათ, გამარჯობა, ვერ ლაპარაკობ ბიჭებთან. მითქმა ინტერესებს, ანუ რეალურად ხომ მაგ შემთხვევაში შენ თავისუფალი ნება გაქვს, მაინც რომ ანუ რაღაც კონკრეტული ფიჩერების სანაცვლოდ იღებ იმის პასუხისმგებლობას, რომ ამას ვიღაც გიკეთებს. ანუ მე თუ მეცოდება რომ ჩემი ტელევიზორი მისმენს იმ ფიჩერების სანაცვლოდ, რასაც თავაზობს, თუ ვიტყვი რომ მისმენს, ოკეი, უნდა ეგრე ხო 90% ხო ეგრე ფიქრობ საზოგადოების იდეაში. ანუ რაღაც ფიჩერების საზოგადოება, ანუ 90% მაგაზე საერთოდ არ ფიქრდება. და დანარჩენი 10%-ს კიდე ხჭაქნეული აქვს ხელი და ის არის ეთანხმება მაინც. ანუ არავინ არ კითხულობს იმეგრენტ და რეალურად არავინ არ იცის შენ ინფორმაციას, ვინ როგორ იწერს და მე რისთვის იყენება. შეიძლება იქ ეწეროს, რომ კი შენ მიკროფონს უსმენ, მაგრამ იქ არავინ არ გეუბნება, რომ მაგ ჩანაწერს მე როგორ იყენებენ ad targeting-ისთვის, მაგალითად და არ გეუბნებიან მაგ ინფორმაციას სხვა კომპანიებს აძლევენ თუ არა კიდე რა. ანუ ეს მაგალითად GSM პროვაიდერები შენ ამერიკაში ყოველ შემთხვევაში შეგიძლია სწაფუდა და ეს AT&T-ის ყველა მომხმარებლის მთელი წლის location history იყიდო. დეტალები შეიძლება მეშლება, მაგრამ online შეგიძლიათ შეხვიდეთ და GSM პროვაიდერების მიერ უწოდებული ეგ data შეგიძლიათ იყიდოთ ახლა. და ანონიმიზირებული და ხო, ერთი მომენტი რა, ძალიან ღრმად რო ეხა ამ თემაში არ წავედით, იმიტომ რომ მართლა შეიძლება დაუსრულებლად ამაზე ვილაპარაკოთ. შეგვიძლია ცალკე გავაკეთოთ ამაზე და
ბოლოს თუ გექნება სურვილი შემიძლია გავჩერდე მას 7-მდე მცალია და შეგვიძლია ვისო. ხო. აჰა. კაი, ხო და ანუ მოკლედ ეგ პრობლემები არის რა და ანუ მაგ პრობლემებს გადაჭრას ახლა მე როგორ ვცდილობ. ანუ ჯერ მოდი რომ დავფიქრეთ, ანუ როგორი გვინდა რომ ეს მომავალი იყოს რა, ანუ პირველ რიგში ანუ ჩემი აზრით საჭირო არის ისევ იმ ძველ მოდელზე დაბრუნება, რომ ანუ აპლიკაცია და data ერთმანეთთან არ უნდა იგივდებოდეს რა, ანუ ის სურათი და სურათი Instagram-ში არ უნდა ცხოვრობდეს, ანუ სურათი ჩემთან უნდა იყოს და ანუ Instagram-ს შემიძლია რომ წვომა მივცე მაგალითად, ანუ ეგეთი მომავალი წარმომიდგენია მე. და ну for tolerant deployment environment-ი ნიშნავს იმას, რომ რაღაც environment უნდა გქონდეს, სადაც ამ აპლიკაციების გაშვება შეგვეძლება, მაგალითად ჩემი email server-ი შეიძლება მინდა მქონდეს, რომ Google-ს არ მივცე წვომა, ხო, ან ჩემი Messenger-ის server-ი მინდა ავწიო open პროტოკოლების გამოყენებით, სადაც ანუ ისე Hangouts ან Messengers არ ვიყენებ, ხო, ანუ ეგეთი აპლიკაციების deployment-ისთვის რაიმე for tolerant environment-ი მჭირდება, რომ ანუ ის email server-ი თუ მოკვდა, რომ ავტომატურად გადაისტატოს რაიმე სხვა server-ზე და ან email-ების მიღებას შევძლო, ხო? და ანუ ასევე ეს სისტემა უნდა იყოს secure by default, ანუ ყველა ანუ წვდომა მთლიანად ჩაკეტილი უნდა ქონდეს ამ აპლიკაციებს, რომელსაც მე ჩემ server-ზე გავუშვებ და მხოლოდ ანუ მე თუ მივცემ უფლებას, რომ რაღაც მაგალითად სხვა აპლიკაციას დაელაპარაკოს, ინფორმაცია გაუცვალოს, ამ ინტერნეტში რაღაც გააგზავნოს, მხოლოდ მაშინ უნდა შეეძლოს შესაბამისი ქმედებების ჩატარება. ანუ default-ად ჩაკეტილი უნდა იყოს ყველაფერი. დაახლოებით ეგ როგორც მობილურზე არის permission-ების მოდელი, რომელიც საკმაოდ ცუდი არის, მაგრამ იმედია რომ აიმე უკეთესი მოფიქრება შეიძლება, რომ აპლიკაციამ უნდა მოითხოვოს მოკლედ რაღაც permission-ები და მე როგორც user-მა შემიძლია გადავწყვეტო ეგ permission-ი მივცე თუ არა. და ანუ საჭირო არის რომ რაღაც API-ები გქონდეს იმისთვის, რომ აპლიკაციებმა ინფორმაცია ცვალონ ერთმანეთში, მაგალითად შეიძლება ორი აპლიკაცია მეყენოს, ერთი კონტაქტებისთვის და მეორე email server-ი და ამათ შორის ინტეგრაცია მოხდეს, რომ იქ email-ი რომ მომივა, ავტომატურად მიხვდეთ კონტაქტებიდან რომელი ადამიანის email მიერ გამოგზავნილი email-ი არის კონკრეტული ინსტანსი, ხო? და ანუ იდეა ეს Unix-like philosophy იმას ნიშნავს, რომ ანუ Unix-ზე ეგეთი ფილოსოფია არის, რომ ანუ ეს სისტემა უნდა შედგებოდეს ბევრი პატარ-პატარა კომპონენტებისგან, თითოეული კომპონენტები აკეთებს მხოლოდ და მხოლოდ ერთ რაღაცას და მაგ რაღაცას აკეთებს კარგად. და უნდა შემეძლოს ამ კომპონენტებისგან უფრო დიდი და კომპლექსური use case-ების აწყობა, ხო? და ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის კიდე ის, რომ ტექნიკურად ეს ყველაფერი რომ მიღწევადი იყოს, არავინ არ გამოიყენებს თუ მარტივად გამოსაყენებელი არ არის, ხო? ეს რაღაც არავინ არ დააყენებს სახში ახლა server rack-ს და იმის maintenance არ გააკეთებს ჩვეულებრივი მომხმარებელი, ხო? ეს პლატფორმა, რასაც მე ვთავაზობ, უნდა იყოს ისეთივე მარტივად გამოყენებადი, როგორც მობილური არის და როგორც მობილურზე ხდება მარტივად რაღაც აპლიკაციების დაყენება ერთი კლიკით App Store-დან, ეგრე უნდა შემეძლოს მე ჩემ პლატფორმაზე email server-ის ან chat server-ის ან ნებისმიერი სხვა რაღაცის აწევა, ხო? და მოკლედ ვისაუბრებ ამ data როგორ ინახება და მე დემოს გიჩვენებთ ზოგადად ანუ მარტივ დემოს გიჩვენებთ ამის შემდეგ. ანუ ერთ-ერთი მთავარი ცნება ამ PCloud-ის თემაში არის, რომ რაღაც ცენტრალური მონაცემთა შენახვის ინფრასტრუქტურა არის. ანუ როგორც თქვენს ლეპტოპზე არის ფაილური სისტემა, ხო, სადაც მთელი თქვენი data ინახება, რაღაც მსგავსი სისტემა არის. საჭირო, სადაც ეს ინფორმაცია, მომხმარებლების მიერ დაგენერებული ინფორმაცია შეინახება. ანუ ამ შემთხვევაში მაგალითს გიჩვენებთ ახლა უბრალოდ წარმოვიდგინოთ, რომ ეგეთი რაღაც შეიძლება გქონდეს სერვერზე, რომ რაღაც 5 აპლიკაცია დავაყენოთ და ყველა აპლიკაცია ამ central data repository-ში რაღაც თავის სქემებს და მე ინფორმაციასაც ამატებს. მაგალითად, ერთმა აპლიკაციამ შეიძლება ესე კონტაქტების ტიპი შექმნას, რომ კონტაქტი არის რაღაც ადამიანს აქვს სახელი, გვარი, ტელეფონის ნომერი და ნუ სხვა ფილდები შემდეგ ემატება. მაგ ფერებს ყურადღება მივაქციოთ. ფერების მიხედვით არის ერთი ფერის ფილდები არის ერთი აპლიკაციის მიერ დამატებული და ზოგჯერ ტიპებში გვხვდება რამოდენიმე ფერი, ხო, ეგ ნიშნავს, რომ ორმა სხვადასხვა აპლიკაციამ ერთი და იგივე ტიპში ფილდები დაამატა. ანუ ამაზე დეტალურად ვილაპარაკებ, მაგრამ უკეთ რო გითხრათ, სხვადასხვა აპლიკაციებს უნდა შეეძლოს ტიპების, ერთმანეთის ტიპების განვრცობა. და ამ ტიპებს კიდე შეიძლება შევხედოთ როგორც Java-ს კლასები ან PHP კლასები PHP-ს ენაზე. ან როგორც MySQL-ში ცხრილი, რომ ერთი აპლიკაცია ქმნის ახალ ბაზას, ცხრილს და სხვა აპლიკაციებს შეუძლია ამ ცხრილში რაღაც ახალი ფილდები ჩაუმატოს.
და ამ მსგავსი რაღაც რეპოზიტორიის არსებობის შემთხვევაში მე საშუალება მექნება რომ ამ აპლიკაციებს რაღაც ცენტრალური ადგილი მივცე იმისთვის რომ თავიანთი ინფორმაცია შეინახონ და ამ ინფორმაციებს შორის, ინსტანსებს შორის რაღაც კავშირები გავაბათ, ხო, მაგალითად აქ შეიძლება ერთმა აპლიკაციამ სურათების ტიპი შექმნას, სადაც ინახება უბრალოდ მისამართი ამ სურათის და ზომა და ფორმატი JPEG არის თუ სხვა რამე. და მეორე აპლიკაციამ დაამატოს რაღაც image segment-ი, სადაც მაგალითად face detector აპლიკაცია დავაყენე მეორე, რომელიც ამ სურათებს ასკანერებს და პოულობს სახეებს, შეგნით, ხო? ამ აპლიკაციას სჭირდება ეს image segment ტიპი ახალი. ოღონდ თან ეს image segment-ის გარდა უკვე არსებული image ტიპი შეიძლება განავრცოს და აქ ჩაწეროს, რომ image დაუმატოს ახალი სეგმენტების ფილდი. რომელიც აღნიშნავს ამ კონკრეტულ სურათში ნაპოვნი სახეების მიმდევრობას. ხო, ამ სურათში თუ 10 ადამიანი იყო, 10 სეგმენტი იქნება ამ segments field-ში, image ტიპში. ეს არის დაახლოებით. ერთი რამე მინდა დავაზუსტო თუ სწორად მესმის, ანუ ეს central data repository არის ერთი კონკრეტული user-ის ლოკალური data repository, ხო და არა რაღაც cloud-ში არსებული საერთო. ხო. არა, ეს ერთი კონკრეტული user-ის data repository. ამას ყველაფერი ახლა რასაც ვილაპარაკებ არის ერთი user-ზე. და გავრცობა შეიძლება multi-tenant-ზე, მაგრამ ჯერ მაგაზე არ ვიმუშავე. რაღაც იდეები მაქვს. ანუ ეს ზედაპირულად აგიხსენით, მაგრამ მე დემოს რომ ნახავთ, დეტალურად უფრო მიხვდებით. კაი და მოდი ახლა გიჩვენებთ ზედაპირულად რა პროდუქტი მაქვს უკვე და მე ტექნიკურად ჩავწვდეთ შეგნით რა ხდება. ანუ მაგალითად ახლა აქ მაქვს ეს ფოტოს აპლიკაციები არის გაშვებული ჩემ სერვერზე, რომელიც ისე არ ვიცი ხედავთ თუ არა, მაგრამ აქ მაქვს ორი Raspberry Pi არის და network switch-ით არის შეერთებული ერთმანეთზე და მანდ არის ეს სისტემა გაშვებული ახლა. და ეს ფოტოების აპლიკაციის სისტემა არის და ანუ აქ თუ შეხვალთ მე სახეებიც ჩანს, ხო? ანუ UI-ის ყურადღება არ მოვაქციოთ, ჯერ ერთი რომ front-end-ი ნაკლებად მესმის და მე მეორე ანუ პროტოტიპისთვის არ იყო ეგ აუცილებელი. და ახლა დავაკვირდით მე მეორე აპლიკაციაში შევალ. ანუ საერთოდ დამოუკიდებელი აპლიკაცია არის და იქ ავტვირთავ ახალ სურათს. სამი. ანუ სანამ თანაკეთე, ანუ ეს მეორე აპლიკაციაც ამ შენი Raspberry Pi-ების კლასტერში არის გაშვებული, ხო? ყველაფერი ამ Raspberry Pi-ების კლასტერზე არის გაშვებული. რომ ორი დამოუკიდებელი აპლიკაცია აყენია და ამ ერთ აპლიკაციაში ახლა მე ავტვირთავ სურათს და ეგ ავტომატურად ამ მეორე აპლიკაციაში უნდა გამოჩნდეს და მესამე აპლიკაციამ მასში სახეები უნდა იპოვოს. ანუ ეს აიტვირთა. აქ მეორე სურათი დაემატა, ჯერ აქ სახეები არ არის, ხო? ახლა ცოტა ხანი თუ დაველოდებით, ერთი წამი. 20 ახლა მიყენია 30 წამში ერთხელ ხდება მონიტორინგი, მაგრამ ეგ მომავალში real time-ში მოხდება. ცოტა ხანში აქ სახეები უნდა გამოჩნდეს. ხო, აი რაღაც პროცესები დაისტარტა ავტომატურად. გაეშვა და ახლა ეს რომ მორჩება, სახეები გამოჩნდა, ხო? და ნუ აქ რეალურად ახლა სამი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი აპლიკაცია არის ჩართული ამ პროცესში. და ახლა ეგ როგორ ხდება, მაგაზე მოგიყვებით. ანუ უკვე ტექნიკურ თემებზე გადავიდეთ, თორე აი ნახევარ საათი ვისაუბრებ უკვე. აი, ანუ PCloud-ი რა არის? ანუ ახლა სამი core service-ი სგან შედგება PCloud, ანუ ერთი არის ეს knowledge graph, რომელიც წეგან central data repository-ის სახელით ვახსენე, ანუ knowledge graph არის, ანუ knowledge graph-ში ინახება ერთი user-ის ინფორმაცია, ყველა ინფორმაცია, ყველა აპლიკაციას მე რაც არის დაგენერირებული, აქ knowledge graph-ში მოდის. Application manager-ი არის, ამას შეიძლება შევხედოთ როგორც App Store-ი თქვენ მობილურზე, ხო, აქ application manager-ის გამოყენებით შეგიძლიათ აპლიკაციების დაყენება სერვერზე. და event processor-ი ბოდიში ორი წამი ჩაგეჭრები, ანუ ეს knowledge graph-ი აი წეგან რო ცხრილები ვიქონა დახატული ეს არის დაახლოებით რაღაც პონჩი შეგვიძლია რომ მაგაზე ვიფიქროთ როგორც ანუ შენ აძლევ რაღაც სხვანაირ ფაილურ სისტემას ამაზე. ხო, აპლიკაციებს. დაახლოებით ეგ თემა არის, ხო? ხო. ზუსტად. ოღონდ ფაილურ სისტემაზე ცოტა advanced არის ნაგებით, რომ ფაილებს ესე უხეშად ვთქვათ რაღაც სქემები. ხო, კი, ეგ გასაგებია. ID და სახელი და გვარი და ეგეთ რაღაცები. და event processor-ი არის
ეს რომელიც usmens knowledge graph-ში მუტაციებს, ანუ ახალი node-ების და ახალი ფაილების დამატებას და ამ ფაილების მოდიფიცირებას ან წაშლას, ეგეთ ივენთებს usmens და შესაბამის რაღაც action-ებს უშვებს მერე სერვერზე, რომელიც ამ ივენთებს დაამუშავებს. და ახლა მაგალითად მე რო იქ სურათი ავტვირთე, ივენთ პროცესორმა დაიჭირა, რომ იქ knowledge graph-ში ახალი სურათი დაემატა. მერე მაგ სურათზე გამოიძახა მეორე აპლიკაციის face detector-ის action-ი, რომელიც მაგ სურათს ამუშავებს და სახეებს პოულობს. სახეების პოვნის მერე იმ აპლიკაციამ უკან ატვირთა knowledge graph-ში სახეების ახალი ფაილები, ასე უხეშად რო ვთქვათ, node-ები და მერე მესამე აპლიკაცია მაგ ყველაფერს უბრალოდ არენდერებს რა UI-ზე, web services გამოყენებით. ანუ ახალი ფაილი ატვირთაში შენ ხა გულისხმობ, რომ აი იმ ძველ სურათს პროსტა აი სეგმენტების ფილდში ჩაუწერა რაღაცა, ალბათ. ხო, ანუ ერთი რომ image segment, face segment-ები დაამატა ახალ node-ებად graph-ში, ფაილურ სისტემაში. და მეორე რომ იმ უკვე ატვირთულ სურათის ფაილში ახალი სეგმენტების სია დაამატა, ხო? რომელიც მაგ სეგმენტებზე უთითებს. ახლა დეტალურად ავხსნე მაგას, როგორ არის და უფრო გასაგები იქნება. ანუ knowledge graph-ი რა არის? ახლა როგორც ფაილურ სისტემას ისე ვიხსენიებდა, მაგრამ რეალურად ეს არის graph database-ი არის. არ ვიცი GraphQL-ი გამოგიყენებია თუ არა უმედიაში თქვენ, მაგრამ ეგ GraphQL დაახლოებით არის, როგორც MySQL-ი არის რელაციურ ბაზებთან სამუშაოდ, GraphQL-ი არის გამოგვიყენებია. graph database-ებთან სამუშაოდ, ხო? და knowledge graph რეალურად არის graph database-ი რა, ანუ ხო, ანუ graph database-ია რა, graph database-ი თუ იცით რაც არის, ეგ არის. და ანუ knowledge graph-ი გაწვდის რაღაც ეს კრუდ ოპერაციებს, რომ შეგიძლია node-ები დაამატო ამ graph-ში, წაშალო, და-update-ო და retrieve გააკეთო, ხო? მაგრამ ამ დამატებით შეიძლება. GraphQL-ის უკან storage address იყენებ? მაგას მე რა შევეხები დეტალურად, D-graph-ი არის. ანუ მოკლედ D-graph-ი ქვია პროდუქტს. Okay. ანუ დამატებით ეს knowledge graph-ი რასაც აკეთებს ამ GraphQL, ანუ მოკლედ GraphQL საშუალებით შეუძლია აპლიკაციებს მასში ახალი ინფორმაცია ჩაწერონ ან წაიკითხონ, ხო? და GraphQL-ი მოკლედ ეს API knowledge graph-ის ესეთი არის, რომ insert and update query-ებს როცა მიიღებს, ავტომატურად რაღაც ივენთებს აგენერირებს, რომ მაგალითად თუ ვიღაცა გამოიძახებს add new image ფუნქციას, ხო, GraphQL-ის გამოყენებით ავტომატურად knowledge graph-ი იგივე ტრანზაქციაში, სადაც ეს ახალი image ემატება, ჩაამატებს ახალ events სახელად რაღაცა new image, ანუ image event-ი ტიპით new და ID-ს მიუთითებს იმ სურათზე, რომელიც დაემატა, ხო? და მე ამას უკვე ის event პროცესორი იყენებს event-ების processing-ისთვის. მე ერთ შეკითხვა შეიძლება. წინა სლაიდზე ჩამოთვლილი სამი აპლიკაცია. ანუ ეს არის როგორც ვთქვი, ერთი აპლიკაციის პაკეჯი, რომ მე მაგალითად როგორც user-ი გადავალ სიტყვაზე Play Store-ზე და იქიდან ჩამოვწერე ერთ იკონი ან ერთ აპლიკაციას და ჩამეწერება ეს სამი აპლიკაცია. თუ ეს უკვე ჩაშენებულია ოპერაციულ სისტემაში, knowledge graph-ი მაგალითად. ეს უკვე ჩაშენებული არის, ანუ რომ დააყენებთ PCloud-ზე სამი სერვისი მოყვება, ანუ ერთი დიდი მონოლითი არ არის, სამი პატარა სერვისი არის, მაგრამ PCloud-ის ნაწილი არის რაღაც, რომელსაც ერთი ბრძანებით შეგიძლია დააყენოთ შენ სერვერზე. უბრალოდ PCloud-ზე ვერ მივხვდი, ეს PCloud-ია რაღაც კონკრეტული აპლიკაცია არის თუ არის ზოგადი მიდგომა პროტოკოლი, რომელიც სხვა აპლიკაციები შეგიძლია. მაგალითად რაღაც Messenger-ი შეიძლება მქონდეს PCloud-ით. კი, ანუ Messenger-ი შეგიძლია PCloud-ზე დააყენო და გიჩვენებთ მაგას როგორ ხდება ცოტა ხანში. გასაგები. უბრალოდ ეს სამი სერვისი, რომელიც უკვე გვხვდება სისტემაზე და მე ამ სამი სერვისის გამოყენებით შენ შეგიძლია განავრცო შენი სერვერი როგორც გინდა mail server-ს დააყენებ, გინდა Messenger-ს და გინდა ფოტოების გალერეას. გინდა სამივეს ერთად. და ხო მოკლედ ანუ ეს თავი დეტალი აქ knowledge graph-ში არის, რომ თავიდან knowledge graph-ის სქემა იწყება, ცარიელი სქემა, ანუ არანაირი node-ების ტიპების ეს თემა არ ესმის რა, არ იცის. და ანუ როგორ ხდება მის პოპულაცია, რომ ეს აპლიკაციები, რასაც მე აპლიკაციის მენეჯერის გამოყენებით დავაყენებ მე PCloud-ზე, თეულ აპლიკაციას შეუძლია, რომ ამ knowledge graph-ის სქემაში, ანუ ამ graph database-ში ახალი ტიპები შექმნას. Ну, რა თქმა უნდა, იქ ვალიდაციას და რაღაცებს ეს knowledge graph-ი აკეთებს, რომ იქ collision-ი არ იყოს და რაღაც მსგავსი პრობლემები არ შეიქმნას, ხო? მაგრამ ამ იმდენად flexible არის, რომ ამ ყველა აპლიკაციას შეუძლია contribution-ი გააკეთოს knowledge graph-თან ინფორმაციის. მაგრამ ანუ ეგ აუცილებელი არ არის, ან თუ აპლიკაციას არ უნდა knowledge graph-თან ინტეგრაცია, ეგ მოთხოვნადი არ არის და შეიძლება ორივე მოდელი ქონდეს, რომ knowledge graph-შიც რაღაც ინფორმაცია სწერდეს და რაღაც ლოკალურად კონფიგურაციის და internal data structure-ები რაც შეიძლება აპლიკაციას რომ იმუშაოს, შეუძლია ლოკალური MySQL-ი დასტარტოს და იქ შეინახოს ეგ ინფორმაცია. არ არის პრობლემა.
ანუ ეს application manager-ი რა არის? ანუ რომ ეს ზუსტად უზრუნველყოფს მაგ messenger-ის იქნება თუ email server-ის დაყენებას ჩვენ server-ზე. და ანუ რეალურად აპლიკაციები არის Docker-ის გამოგიყენებიათ Omediash როგორც ვიცი და ანუ რეალურად აპლიკაცია არის Docker იმიჯების, კონტეინერ იმიჯების ერთობლიობა. პლუს რაღაც კონფიგურაციის ფაილები, რომ PCloud-მა მიხვდეს ეგ იმიჯები როგორ გაუშვას სერვერზე. და ანუ აპლიკაციის კონფიგურირება ხდება, ანუ ერთი შეგიძლიათ რომ ის სქემა რაც აღარ მოახსენე knowledge graph-ის მაგის გამრცობა შეუძლია, ახალი ტიპები დაამატოს, ან უკვე არსებულ ტიპებს შორის რელაციები გააჩინოს ახალი. შეუძლია რომ რაღაც აქშენები დაარეგისტრიროს, რომ ერთ ანუ public API-ის დაფაბლიშება მოკლედ აპლიკაციების ამ აქშენების გამოყენებით ხდება, რომ ეს აპლიკაციამ შეიძლება თქვას, რომ მე შემიძლია ამ და ამ აქშენების შესრულება და თუ სხვა აპლიკაცია სრული აქვს, შეუძლია გამოიძახოს. ეს initialism action-ი არ არის მნიშვნელოვანი და ანუ ტრიგერები არის მთავარი კიდე აქ ერთ-ერთი ბოდიში. ამ აპლიკაციებს საშუალება აქვთ ტრიგერები დაარეგისტრირონ knowledge graph-ში მუტაციებზე, ანუ knowledge graph-ში რაღაც ცვლილება მოხდება, აპლიკაციებს შეუძლია რომ ამ ცვლილებებს უსვინონ და ყოველ ცვლილებაზე რაღაც action-ი ავტომატურად დაისტარტოს. და ზუსტად ეგრე მოხდა ეგ წეღან სახეების ამოცნობა, რომ ერთ-ერთი აპლიკაცია face detector-ი უსმენდა knowledge graph-ში ახალი სურათების ტიპების დამატების ივენთებს და როგორც კი ეგ მოხდა, ავტომატურად event processor-მა ამ face detector-ის action-ი დასტარტა, რომელიც ამ სურათში მე სახეებს პოულობს. და მაგას ანუ რეალურად კონტეინერი გაუშვი შენ ხო? შენ რა ანუ PCloud-მა. PCloud-ი ხო ანუ რაღაცა ივენთი რომ მოხდება, მოძებნის რა ტრიგერები უნდა დაიტრიგეროს ამ ივენტზე და მე ამ კონტეინერებს სტარტავს და მონიტორინგს უკეთებს, რომ ყველაფერი კარგად დასრულდება რაღაც. და მაგ ყველაფერს აკეთებს ეგ event processor-ი, რომ მოკლედ უსმენს ამ knowledge graph-ში მუტაციებს და მე application manager-ის გამოყენებით ამ ტრიგერებს, რომელიც დარეგისტრირებული იყო შესაბამის მუტაციაზე, უშვებს შესაბამის Docker კონტეინერებს და ელოდება რომ დასრულდეს და თუ რაიმე შეცდომა მოხდა, გადაარესტარტებს და ეგეთი რაღაცები. და ეგ event processor-ი არის state მანქანა არის რეალურად, ანუ ივენთები გადაყავს new-დან done state-ამდე მიყავს. კაი, და მოდი მე ერთი წამით რაღაცას აქ გავუშვებ სერვერზე დავარესეტებ და მე გაჩვენებ თუ დეტალურად როგორ მოხდა ეგ ყველაფერი. იმედია ჩავეტევით დროში, მაგრამ მე მგონი ვერა. კაი, ანუ ეგ იყო ეს PCloud-ის დრო გვაქვს იდეაში, რავი, შენ თუ კი, შეიძლება გაქვს, შეგვიძლია თუ გადავაცილოთ მოკლედ რაღაც. იქნება გადავწდები და მე მგონი კითხვებიც იქნება და მაგიტომ მოგვიწევს სადაც. უფრო დეტალურად ავხსნი ახლა ტექნიკურად რა ხდება და საინტერესო იქნება. და მოკლედ აქ არის, ანუ ის სამი იყო თვითონ PCloud-ი რა არის ოპერაციული სისტემა ბჭყალებში და ანუ მაგ ოპერაციულ სისტემაზე ახლა გაშვებული მქონდა ეს შემდეგი 4 აპლიკაცია და რომელთაგანაც ერთ-ერთი არის ეს object store. და object store არის Amazon-ის S3 გამოგიყენებიათ ალბათ S3 compatible API-ის გაწვდის, რომ დაახლოებით ამ ფაილური სისტემა არის, სადაც ფაილების ობიექტების ატვირთვა შეიძლება რა. და ეს ახლა ეს აპლიკაცია დაყენების შემდეგ მოკლედ knowledge graph-ში ახალ ტიპებს არ ამატებს, მაგრამ public API-ს აფაბლიშებს, რომ ამ აპლიკაციას აქვს ერთი ესეთი create bucket with webhook action-ი აქვს, რომელსაც თუ ვინმე სხვა აპლიკაცია გამოიძახებს, უნდა მოაწოდოს პარამეტრად რაღაც ახალი bucket-ის სახელი, folder-ის სახელი, ასე რომ ვთქვათ, და mag folder-ის mag bucket-ს შექმნის ამ object store-ში. და ეგ შექმნა როგორ ხდება? რეალურად აქ ხედავთ, რომ Docker-ის image-ის სახელი მაქვს მეთითებული და ანუ ამ კონტეინერში არის დაწერილი ეგ ყველაფერი, რომ როგორ უნდა მოხდეს ამ object store-ში ახალი bucket-ის შექმნა. ანუ აქ არ დაეტია ყველაფერი, მოკლედ აქ Docker image-ის გარდა command line-ი და command line არგუმენტებიც ჭირდება, ხო, რომ გაეშვას. მაგ ყველაფერს აქ ეს აპლიკაციის ერთ-ერთ კონფიგურაციის ფაილში უწერია, რომ მე მაქვს ესეთი action-ი და ამ action-ის გამოძახებისას ეს Docker კონტეინერი დასტარტი ამ არგუმენტებით, მოკლედ. ეგ არის ერთი აპლიკაცია. მეორე აპლიკაცია არის image importer-ი, რომელიც უკვე ამ knowledge graph-ში ახალ image ტიპს ამატებს და GraphQL-ი ვისაც გამოგიყენებიათ, გეცნობათ, რომ ეს არის GraphQL-ის ახალი ტიპის აღწერა, ხო? ანუ image ტიპი აღიწერება, რომელსაც უბრალოდ თავისი ID აქვს და მისამართი ფაილზე სად არის შენახული. ეს ტიპი ავტომატურად დაემატება knowledge graph-ში ამ image importer-ის დაყენებისას. მე ეს image importer-ი ისევ Docker-ის გამოყენებით რაღაც ერთ web service-ს უშვებს, რომელიც ამ ახალ სურათებს დაამუშავებს და რას ნიშნავს ახლა ახსნი. მოკლედ ეს აპლიკაცია რას აკეთებს, რომ დაყენების შემდეგ პირველი
რასაც აკეთებს არის გაუშვებს წინაჯერზე ამ object stories create bucket with webhook ამ actions გამოიძახებს შემდეგი კონფიგურაციის გამოყენებით. და მოკლედ აქ PCloud-ს ეუბნება, რომ როცა მე დავყენდები image importer-ი დავყენდები PCloud-ზე, მინდა რომ შენ ამ object stories ეს create bucket action-ი გამოიძახო და გადასცე ეს არგუმენტები, მაგალითად შექმნას ეს images bucket-ი, რომ ეს სურათები შევინახო სერვერზე და ამ bucket-ში ყოველ ჯერზე ახალი სურათის დამატებისას მინდა რომ შენ ეს წინაჯერზე რო web service-ი დაისტარტა, მაგ web service-ის ეს new object endpoint-ი გამოიძახო. რომ მე ეს მაგ endpoint-ზე როცა მიიღებს object story-დან image importer-ი request-ს, ეს ავტომატურად შესაბამის image nodes დაამატებს knowledge graph-ში. და ანუ ჯერ ერთი რომ ფაილი აიტვირთა object store-ში და მეორე რომ მაგ ფაილი შესაბამისი image ტიპი დაემატება knowledge graph-ში image importer-ის გამოყენებით. ეგ არის მეორე აპლიკაცია. კითხვები თუ არის, გამაჩერეთ. მესამე აპლიკაციაა ცოტა უფრო საინტერესო, ანუ ეს მესამე აპლიკაცია არის face detector-ი, რომელიც ისევ application manager-ის გამოყენებით ხენდება სისტემაზე. და ესეც knowledge graph-ის სქემას ავრცობს. ერთი ის, რომ ეს ახალი image segment-ი შემოაქვს, ტიპი, რომელიც აღნიშნავს სახეებს სურათში, ანუ სურათში რომელი ზედა მარცხენა, ქვედა მარჯვენა წერტილს შორის იპოვა სახე და რომელ სურათში იპოვა ეგ სახე, მოკლედ. და მეორე დეტალი აქ მნიშვნელოვანი არის, რომ ეს უკვე არსებული image ტიპი რაც იყო. ანუ ეს image importer-მა რო აქ image დაამატა, მაგ image ტიპში ეს face detector-ი ახალ სეგმენტების fields ამატებს. ხო? ანუ ორ აპლიკაციას ერთმანეთი ტიპების გავრცობა შეუძლიათ. და მეორე მნიშვნელოვანი დეტალი აქ არის, რომ ეს აპლიკაცია ასევე ერთ public API ამ აპლიკაციის არის ეს detect faces მეთოდი აქვს, ერთი action-ი, რომლის გამოძახებისასაც კლიენტმა უნდა გადასცეს ID სურათის, ეს წინა ორ არგუმენტს არ მივაქციოთ ყურადღება, დეტალი არის არამნიშვნელოვანი. მოკლედ ID-ს მიიღებს სურათისას და მაგ ID-ს ჩამოტვირთავს მერე knowledge graph-იდან და სახეებს იპოვის და უკან knowledge graph-ში ატვირთავს და აქაც ხედავთ, რომ ესეც docker image-ი არის და უშვებს Python-ზე დაწერილ აპლიკაციას და გადასცემს ამ არგუმენტებს, რა. ოღონდ ანუ ეს action-ი თავისით არ იძახება, ხო? ვიღაცამ უნდა გამოიძახოს და ეგ როგორ ხდება. ეს აპლიკაცია ასევე არეგისტრირებს triggers PCloud-ში, რომ აქ თუ შევხედავთ, სახელი მნიშვნელოვანი არ არის, detect faces on new images და trigger-ის აღწერა არის trigger on new image, ანუ ახალი image ტიპი, როგორც კი გაიჩიტება knowledge graph-ში, ავტომატურად PCloud-ი ამ action-ს გამოიძახებს და ნუ action-ის სახელი არის detect faces, რომელიც წინა გვერდზე იყო განსაზღვრული. და ანუ ზუსტად ეგრე ხდება, ანუ ამ face detector-ს რეალურად კიდია ის სურათი ვინ ატვირთა, ან რომელი აპლიკაციიდან აიტვირთა, ანუ როგორც კი ეგ სურათი knowledge graph-ში გაიჩიტება, ჩვენი PCloud-ი ამ აპლიკაციის actions and triggers დაატრიგერებს, რომელიც detect faces action-ს იძახებს და ეგ მერე ამ სურათში სახეებს პოულობს. ეგრე ხდება ესე ირიბად ასინქრონულად აპლიკაციებს შორის ინტეგრაცია. და ანუ ეს მესამე ბოლო თუ მეოთხე ბოლო მარტივი აპლიკაცია არის უბრალოდ ფოტოგალერეა, რაც ძალიან გაჩვენეთ, რომ უბრალოდ ამ knowledge graph-ის GraphQL-ის გამოყენებით querying-ს აკეთებს და ეძებს image და image segment ტიპებს, node-ებს ამ graph-ში და უბრალოდ მაგას მე HTML-ის გამოყენებით არენდერებს ბრაუზერში, ხო? და მოდი ახლა მე წეგან რა დემოც გიჩვენოთ, მაგას გაჩვენებთ, ოღონდ უკვე დეტალურად რეალურად როგორ ხდება ამ აპლიკაციების დაყენება სისტემაზე. და ეგ ბევრ კითხვას გაგიქრობთ. მოდი მე ერთ რაღაცას გავაკეთებ. უკვე დაშვებული არის, ხო. კაი, მოდი გაჩვენებთ ჯერ რას. ჯერ ვნახოთ knowledge graph-ის სქემა როგორი არის. ანუ ეს არის GraphQL-ის ენა არის. და ანუ რომ მოვთხოვე GraphQL-ის knowledge graph-ს მოვთხოვე შენი სქემა დამებრუნა მეთქე და ანუ ახლა უბრალოდ დააბრუნა ეს ignore types არ მიაქციოთ ყურადღება, რაღაც workaround-ი არის. ახლა ჯერჯერობით არის მარტო ეს event state inami ამ knowledge graph-ში შენახული და მეტი არაფერი, რომ ანუ ის event-ები რაც knowledge graph-ში გენერირდება, რაღაც state-ები შეიძლება იყოს, ხო, ახალი event-ია, ან მუშავდება ეგ event-ი, ან დასრულდა მაგ event-ის დამუშავება. ანუ ამ inami-ის გარდა სხვა არაფერი არ არის knowledge graph-ში. კაი, და მოდი ახლა დავაყენოთ აპლიკაცია. ანუ ეს application manager-ი ახლა საბოლოოდ ის იქნება თქვენ მობილურზე გაყენებათ, მაგრამ ახლა არის web service-ი არის უბრალოდ, სადაც შეგვიძლია აპლიკაციის არქივი, ეს კონფიგურაციის არქივი ავტვირთოთ ის ფაილები, ზოგადად რაც გიჩვენეთ სლაიდებზე, ხო?
ეგ ფაილები ავტვირთო და მაგას ავტომატურად დააყენებს სისტემაზე და მოდი მარცხენა მხარეს მე გავუშვებ ეს რეალურად აქ Kubernetes ვიყენებ, მე დეტალურად შევეხები მაგას უფრო როგორ ვიყენებ. Kubernetes რაღაც ბრძანებას გავუშვებ, რომ ვუყუროთ აპლიკაციები როგორ ყენდება სისტემაზე. ჯერჯერობით არის უბრალოდ ეს application manager-ი არის გაშვებული PCloud-ზე, Kubernetes-ზე. ეს event processor-ი, ეს მეორე core service-ი რაც იყო PCloud-ის და ეს API არის knowledge graph. და დანარჩენი რაღაც ეს D-graph-ი არის, წაღან ვახსენე graph database-ი რასაც მე ვიყენებ. კაი, და მოდი ახლა მე აქ დავაყენებ ის object store აპლიკაცია რაც იყო, სადაც რეალურად იტვირთება ფაილები. ანუ აქ უბრალოდ ახლა მე ერთ zip ფაილს ავტვირთავ, სადაც ის კონფიგურაციის ფაილები წერია. მაგ zip ფაილში რაღაც YAML-ებია უბრალოდ თუ რა ფორმატით არის? YAML-ები არის მარტო. ანუ ხელმსაც გამოგეყენებიათ Kubernetes-ზე helm chart-ი არის. უბრალოდ helm chart-ი, ოკეი. უბრალოდ PCloud-ის twist-ი აქვს, რომ PCloud-ის კონფიგურაციის ფაილები თუ დახვდა შეგნით, PCloud-ი რაღაც სპეციალურ რაღაცებს გააკეთებს შენთვის. გავიგე. და ანუ აქ ახლა როგორც ხედავთ ეს დაისტარტა რა. ჩამოტვირთა Docker image-ი და ამ ინფრასტრუქტურაზე სტარტავს. და ახლა მე ჯერ ანუ service variables დამიწერს ალბათ აქ რო შევიდე. ხო, ჯერ არ გაშვებულა 1-დან 0 არის თავისუფალი. კი არა და მზად რო request-ები მიიღოს. ცოტა დრო ჭირდება რომ დაისტარტოს ეს object store ნელი არის რატომღაც. ეს ყველაფერი Raspberry Pi-ზე ხდება ხო თან? კი, თან Raspberry Pi-ზე ხდება. ერთ 5 წამში მორჩება წესით. პრეზენტაციამდე შევამოწმე უნდა იმუშაოს. ხო, აი გაეშვა და ახლა მე აქ რო შევიდე აი შევედი და თუ დავაკვირდებით, ანუ ეს არის ჩვენი object store, რეალურად აქაც უკვე არსებულ open source სისტემას ვიყენებ, ჩემი დაწერილი არ არის ეს რა თქმა უნდა. მინაიო არის ეგეთი სისტემა და აქ მარცხენა მხარეს უნდა ჩანდეს ბაკეტების სია, რაც არის სისტემაში. ახლა არც არიელი. არც ერთი ბაკეტი არ არის შექმნილი და არც ერთი ფაილი არ არის ატვირთული, ჯერ. და ის GraphQL-ის სქემაც არ შეცვლილა, რომ ამ აპლიკაციას ახალი ტიპი არ დავუმატებია. აი, ახლა დავაყენებ მეორე აპლიკაციას. რომელიც არის image importer-ი, ხო, რომელიც უსმენს ამ object store-ში ახალი სურათების დამატებას და knowledge graph-ში ამატებს მე მაგ ფაილებს. ეს ახლა web service დასტარტავს ერთს, რომელიც object store-დან notification-ებს მიიღებს და აი დავაკვირდით, აპლიკაცია object store-ში ავტომატურად ეს create bucket action-ი გაეშვა, იმიტომ რომ ეს image importer-ი გვახსოვს, რომ ჯერ buckets ქმნიდა, ხო, object store-ში. ახლა აქ მე მინაიოში რო შევიდე object store-ში ეს ახალი ბაკეტი დაემატა ავტომატურად. ანუ ერთმა აპლიკაციამ მეორეს უთხრა დაყენების შემდეგ, რომ მე ეს ბაკეტი დამჭირდება სურათებისთვის. ეს ბაკეტი შეიქმნა ავტომატურად. ანუ მაგის რეალიზება PCloud-მა მოახდინა ჩვენთან დალაპარაკება ამ აპლიკაციების. აქ ეს უნდა დავუწერო HTTP. ხო. მე ახლა ავტვირთავ, და ხო ერთი დეტალი რომ აქ თუ დავაკვირდებით აქ ცოტა არ ჩანს კარგად, იცავე. ხო, აი, ჩვენ GraphQL-ში ახალი ტიპი დაემატა image-ი, ჩვენ რაც ვთქვით, რაც გვქონდა ნაჩვენები სლაიდებზე და ერთი event-ების field-ი ავტომატურად knowledge graph-მა დაამატა. მაგრამ აქ image-ის გარდა სხვა არ მაქვს არაფერი. ეგ image-ი დაამატა importer-მა, image importer-მა. კაი, და ახლა დავამატებ face detectors. სად იყובה? ესეც helm chart-ი არის, ოღონდ ისევ PCloud-ის კონფიგურაციის ფაილებიც წერია შიგნით. ოღონდ აქ ახლა თუ დავაკვირდებით, არაფერი არ ისტარტება ავტომატურად, ხო? ანუ ეს რამე long running service არ სტარტავს. ეს უბრალოდ მხოლოდ მაშინ როცა რაღაც event-ი მოხდება, ან new image event-ი მოხდება knowledge graph-ში, მხოლოდ მაშინ უნდა დაისტარტოს ამის action-ები. და მოდი ბოლოს ახლა იმას დავაყენებ. ჯერ ისა ხო, აქ თუ დავარეფრეშებ სქემას, უნდა ვნახოთ, რომ ახალი image segment-ი დაგვემატა.
და image types-აც ახალი სეგმენტების ფილდი ჩაემატა ავტომატურად. ხო? და მოდი ახლა ამ face detections დავაყენებ. ეს დაკანებული მქონდა უკვე. რას ვაყენებდი იმას ფოტოგალერიის დავაყენებ ახლა, რომელიც არენდერებს უბრალოდ ამ ყველაფერს. აიწვირთა ეს web service ავტომატურად გაეშვა და მე ახლა აქ ფოტოზე ვაიზერო შევიდა, ამას ყურადღება არ მიაქციოთ, პროტოტიპი არის ჯერ. ეს აპლიკაციაც გაეშვა და ახლა მე object store-ში ავტვირთავ ფაილს და დააკვირდით მარცხენა მხარეს ავტომატურად გაეშვება პროცესები. სახის აღმოჩენის. ერთი წამი ჯერ GraphQL-ის ხო. და აქაც დაემატება ახალი event-ი, ეს ძველი წინა სურათები, ატვირთული სურათების data არის. და რა მინდოდა, ხო, სურათი უნდა ავტვირთო ახლა აქ, private images, ეს Harry Potter-ის მაგალითად. აქ სურათი დაემატა, ჩვენ knowledge graph-შიც ახალი image node შეიქმნა event-it new stage-ში, ჯერ სეგმენტები არ არის საერთოდ ამ image-ზე მიმაგრებული. და ახლა აქ ტერმინალში შევდავაკვირდეთ ცოტა ხანში, ეს ისა 30 წამში ერთხელ ამონიტორინგებს ამ ეტაპზე. event processor-ი ეგ მერე real time იქნება. და მე 18 სურათისთვის detect faces გაეშვა ავტომატურად. ჩვენი image-იც 18 იყო, ხო? დასრულდა. X-ო დავარეფრეშო ახლა აქ ნახავთ, რომ ეს event-დან state-ში გადავიდა და ეს სეგმენტები დაემატა, რაც იპოვა იმ სურათში სახეები, და ჩვენ რომ დავარეფრეშო, ეს ძველ სურათს დაემთხვა, მაგითო ჩანს ორი ერთად. ეს სახეებიც გამოჩნდა რა, რეალურად ეს ახლა ძალიან rough demo არის, ბრაუზერიდან ხდება ყველაფერი, მაგრამ ეს საბოლოოდ შეგიძლიათ წარმოვიდგინოთ, რომ მობილურზე გვექნება App Store-ი, სადაც ესე ინდივიდუალურად დაკანება კი არ დაგვჭირდება აპლიკაციებს, იქნება რაღაც ბანდლები, რომ recipe-ებს ვეძახი ახლა მე მაგას, რომ ვიღაც შექმნის ესე რეცეპტს, რომ bundles აპლიკაციებისას, ეს object store-ი თუ image importer-ი და bla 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 ყველაფერი მაგ bundles აპლიკაციებისას ერთი კლიკით მობილურიდან დააყენებთ თქვენ სისტემაზე და მე რა უკვე მობილურზე საშუალება გექნებათ, რომ მაგალითად ის iOS-ზე დააკონფიგურირო, რომ Google Photos ან iCloud-ში კი არა, შენ PCloud-თან დაასინქრონიზირო სურათები ავტომატურად. რაც ნიშნავს იმას, რომ ამ object store-ში აიტვირთება სურათები და შესაბამისად მე უკვე ის ყველა პროცესი, რაც ავტომატურად ეშვება ამ bundle-ის მიერ, ავტომატურად ეს სახეებიც ამოიცნობა და ამ სახეების ამოცნობას მე შეგვიძლია classifier-ი მივაბათ, რომ თქვათ, რომ ეს სახე არის, მაგრამ ეს სახე Harry Potter-ის არის, ხო? ან ეს სახე გიორგი ლეკვეიშვილის არის და რაღაც ეგეთი. ხო? კაი, და მგონი რამოდენიმე სლაიდი კიდე მაქვს. რაღაც კითხვა მაქვს ერთი, საბოლოოდ ბანდლები რატომ უნდა იყოს, ხო შეიძლება რომ ჯერთი რა მაინტერესებს, ეს უნდა იყოს წინასწარ უკვე გამზადებული აპლიკაციების ერთობლიობა, რომელსაც მე დაიბანდლება ან რაღაც რომელიც რაღაც კონკრეტული ადამიანების დაწერილი იქნება თუ შეიძლება უნდა თუ შეიძლება ყველას კონტრიბუცია და ყველა აპლიკაცია საბოლოოდ განთავსდება იმ რაღაც App Store-ში, რაც თქვი. როგორ არის, ნებისმიერს, ღია იქნება ეგ სისტემა, ნებისმიერ შეიძლება უკვე არსებული აპლიკაცია განავრცოს, თავისი ახალი დაწევა. არ არის აუცილებელი რომ ეგ აპლიკაცია თუ open source იყოს, შეგიძლია დახურული კოდის იყოს და ეგ მოსაფიქრებელი არის, მე როგორ ჩემი სისტემა როგორ მოახდენს ეს ფულის გასვლას რო აპლიკაცია იყიდო, მაგრამ შეიძლება რომ დახურული სისტემა იყოს. უბრალოდ მთავარია რომ თუ ეგ აპლიკაცია knowledge graph-ის API-ს იყენებს, ხო, და PCloud-ის API-ებს იყენებს, მას შეიძლება ნებისმიერ სხვა აპლიკაციასთან ინტეგრაცია, ხო, და მაგალითად Facebook-ი მაგარი არის სახეების ამოცნობაში, ხო, და შეიძლება ჩვენ PCloud-ზე Facebook-ის სახეების ამოცნობის მოდელი აპლიკაცია გვეყნოს, მაგრამ Google-ი არის მაგარი იმაში შენდობების და რაღაც იმის ძეგლების ამოცნობაში, ხო? ეგეთი ტიპის ობიექტებისთვის შემეძლება რომ Google-ის მოდელი დავაყენო, არ არის აუცილებელი რომ ეგ ერთი დიდი აპლიკაცია იყოს, რომელიც ყველაფერს აკეთებს, ეგ Google-ის იმ Unix-like philosophy-ში რომ გვიქნება პატარ-პატარა კომპონენტები, რომლებიც აკეთებენ მხოლოდ ერთ რამეს, რომ ერთი სახის ამოცნობას მეორე შენობებისას, მესამე ძაღლების შეიძლება. ხო და მე შემეძლება სულ სხვადასხვა კომპანიების მიერ დაწერილი აპლიკაციები
ერთ სისტემაში დავაყენო და ერთმანეთთან ვასაუბრო, ისე რომ მაგას წარმოდგენა არ აქვს, როგორ მუშაობენ ეგ აპლიკაციები რეალურად, ხო? მთავარია რომ თუ PCloud-ის API-ებს იყენებენ, ესე composition-ი Lego-სავით შემეძლება ამ აპლიკაციების გავაკეთოთ ჩემ სერვერზე. და მაგაში ვხედავ დიდ benefits-ს და მაგიტომ ბანდლების თემაც მაგიდან შემოდის. და ივენთებზე რო თქვი, ანუ ეს ივენთები ყოველთვის წინასწარ არის ხოლმე განსაზღვრული თუ თითოეულ აპლიკაციაში შეუძლია რომ თავის ივენთი დაამატოს. ეგ graph-ს აქვს განსაზღვრული, ანუ knowledge graph-ი რა არის, რომ ანუ graph-ი არის, ხო და graph-ში არის წვეროები, graph-ის და წვეროებს შორის წიბოები. და როგორც კი ივენთების ტიპები არის, რომ ან ახალი წვერო დაემატა, ან უკვე არსებული წვეროს მოდიფიცირება მოხდა, ან წვერო წაიშალა. და იგივე წიბოებზე შეიძლება გაკეთდეს. ანუ ეგ სამი ტიპის ივენთი არის ჯერჯერობით და მაგ რომელი ტიპის უნდა აპლიკაცია შეუძლია რომ დაარეგისტრიროს თავისთავად მსვენელად და მაგის ნოტიფიკაციებს მიიღებს. ალბათ პარამეტრიზირებული ივენთები, აი მაგალითად აი სიტყვაზე ძალიან ისეთი შეფრო არ იყოს, რომ ერთი აპლიკაცია face detection-ს აინტერესებს, იდეაში იმიჯი რომ მიიღოს, იმიტომ რომ იმიჯზე face-ები უნდა მოიცნოს, ხო? და ხო შეიძლება რაღაც ვიღაცამ დარეგისტროს აპლიკაცია, რომელიც მუსიკის რაღაც საკეთებს მუსიკაში, არ ვიცი. მუსიკის detection-ი იყოს რა. ხო და იმის ივენთი ხო იდეაში იმის new ივენთი ხო განსხვავებული უნდა იყოს. ანუ ეხლა ამ ეტაპზე ID გადმოგეცემა შენ ამ გრაფიდან node-ის. და ტიპის ხო, ოკეი. მაგრამ თუ გინდა რომ knowledge graph-ი გამოტოვო საერთოდ რა და პირდაპირ აპლიკაციები ასაუბრო ერთმანეთთან, ხო ეგეც შესაძლებელია. იქ აპლიკაციები ხო აქშენებს არეგისტრირებენ და პირდაპირ შენ შეგეძლება ნუ API არის ეგეთი, ისე ამ ჩვენი PCloud-ის API-ის გავლით შეტყვი PCloud-ს რომ მე ამ აპლიკაციის კონკრეტულად ამ აქშენის გამოძახება მინდა და პარამეტრებს მიაწვდი და PCloud-ი გადასცემს მაგას და გამოიძახებს. შენ არ იცი ეს აპლიკაცია როგორ აყენია და სად არის გაშვებული რა ეგ კიდე. აპლიკაციის ინსტალაციაზე მაგ შეკითხვა ეს Android-ს და არც iOS, არც Kubernetes და არც Docker-ის support-ი ხო არა აქვს. ისინი როგორ დააყენებენ აპლიკაციებს? აი გეტყვით ახლა მაგას. მოკლედ აქ Kubernetes ვიყენებ, მე backend-ად ანუ სერვერზე რაც არის გაშვებული. და Kubernetes გამოყენებით ხდება რეალურად ამ სერვისების გაშვება ჩვენ cloud-ზე. და ანუ კლიენტის მხარეს, ანუ მობილური იქნება თუ ეს web browser რაც არის, ჩვენ გვაქვს ანუ უბრალოდ კლიენტები ვართ მაგ სერვერის და ამ კლიენტებიდან შეგვიძლია დავაკონფიგურიროთ, ანუ view გავაკეთოთ data-ს, ან upload-ი გავაკეთოთ, ანუ აქ ცალკე აპლიკაცია იწერება, რომელიც მე App Store-დან დააყენებ, ანუ iOS-ის და იქ შეიყვან, რომ მე მინდა ამ PCloud-ის instance-ს ველაპარაკო ამ აპლიკაციით. და უკვე მე კონფიგურაცია შეგეძლება, ან სურათების შენება და ეგეთი რაღაცები. ანუ ეგ ცალკე თემა არის, ანუ კლიენტის ანუ მობილურებზე რა ხდება, ამას პირადად ანუ ამ ეტაპზე არ ეხება, თუმცა ანუ მე აპლიკაციები დაიწერება მობილურისთვისაც, ხო, ეს view აპლიკაციები ისე Messenger-ის აპლიკაცია იქნება, რომელიც Facebook-ის სერვერის მაგივრად PCloud-ის სერვერს ასაუბრება მაგალითად და ეგეთი რაღაც. ანუ კლient server მოდელი არის ისე როგორც მივხვდი, ხო? კი. უბრალოდ ეს სერვერს. ხო, ანუ ეს სერვერი ოღონდ ანუ Google-ის და Facebook-ის არ არის. შენ შეიძლება გადგას სახლში, თუმცა ბოლოს ახსნე ეგეც არ არის აუცილებელი, შეიძლება ანუ სახლში რა სხვა environment-ში გავუშვა, მაგრამ ცოტა ხანში ახსნე მაგას. გასაგები. უცაიდი დავჭამ გონი სულ და ბარემ დავამთავრებ, რომ ანუ Kubernetes ვიყენებ და Docker-ს რეალურად ამ აპლიკაციების სერვერზე დასაყენად და გასაშვებად აპლიკაციები რეალურად არიან აი ძალიან იზოლირებული ერთმანეთისგან, ანუ ეგ ნიშნავს, რომ ერთმანეთის ფაილებს ვერ წვდებიან, ერთმანეთის პროცესებს პირდაპირ ვერ წვდებიან, IP-საც კი ვერ აკითხავენ ერთმანეთს პირდაპირ, თუ user-სგან permission-ი არ აიღებ. და ანუ ეგ Kubernetes-ში network policy-ების და namespace-ების გამოყენებით ხდება. ალბათ იცით რამოდენიმე. და ანუ Kubernetes Plus-ი არის ისო, ანუ ეს fault tolerant environment-ი არის. ხო, მე შემიძლია იმის დამიხედვით თუ მაგალითად უცებ ერთ-ერთი აპლიკაცია დავაყენე, რომელიც Google Drive-დან მიტვირთავს მე ჩემს სურათებს და ამ PCloud-ზე backups მეკეთებს, რომ მე ვაპირებ მაგას, რომ Google Drive-ი აღარ გამოვიყენო და ჩემი data გადმოვიტანო PCloud-ზე, ხო, ანუ დამჭირდება რაღაც წამში შეიძლება ასეულობით დოკუმენტის დამატება ამ PCloud-ის სერვერზე. ანუ Kubernetes გამოყენებით ძალიან მარტივად შემიძლია იმ მომენტში, რომ ეს scaling up-ი გავაკეთო, რომ მეტი ინსტანსები დაისტარტოს, რომ ეს loads გაუძლოს და როგორც კი backup-ი მორჩება, უბრალოდ download-ი Google Drive-დან, შემდეგ ეს scale down-ი მოხდება, რომ აღარ არის მაგიანი სერვისი საჭირო. ანუ ეგეთ რაღაცებს Kubernetes გვაძლევს საშუალებას. და ანუ knowledge graph-ის დონეზეც ხო, კიდე ანუ ძალიან გრანულარული data access policy-ების გაწერა შეგვიძლია, რომ მაგალითად knowledge graph-ი ახლა ეს query-ს რო იღებს,
არსირებას ახდენს ჯერ queries და ამოწმებს, ჯერჯერობით დეტალურად არ ამოწმებს, მაგრამ ხედავს რეალურად ეს query ამ graph-ში რომელ ტიპებს და ამ ტიპებში რომელ field-ებს ეხება. და ანუ შეგვიძლია ალბათ წარმოვიდგინოთ მარტივად, რომ ეს პოლიციები შეგვიძლია გავწოროთ, რომ ერთ აპლიკაციას ამ ტიპზე მხოლოდ რაღაც field-ებზე აქვს ცვლობა და ისიც მხოლოდ read access-ი აქვს, write-ი არ შეუძლია. და მეორე აპლიკაციას იგივე ტიპზე შეიძლება მხოლოდ სხვა field-ებზე კონდეს ცვლობა და მხოლოდ write access-ი კონდეს, საკითხვის არა. ანუ ეგეთი დეტალური პოლიციების გაწერაც კი შეგვიძლია რა, რაც ახლა დღესდღეობით Google ანუ service provider-ები რაც არიან Google და Facebook-ი, მანდ არა გვაქვს, ხო, იქ ჩვენ სურათს რო დავამატებთ, მაქსიმუმ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეგ სურათი ვიღაც სხვა ტიპმა შეიძლება ნახოს თუ არა, მაგრამ ეს აპლიკაციების ზონაზე მაგ ხელა ის granularity არა გვაქვს, ხო, მოგეთ მაგ ხელა ძალაუფლება არა გვაქვს ჩვენ. ანუ ეგ გვეძლება ამ PCloud-ის გამოყენებით. და ანუ ამის გამოყენებას როგორ ხედავ, მე მაგაზე კითხვა იყო, რომ ანუ მე პირადად ვაპირებ, რომ ეს Raspberry Pi-ვისაც არიცით, არის ძალიან იაფი და ანუ იაფი საკიდრედაც და იაფი მე დენის ხრევაც ძალიან ცოტა სწავს. პატარა სერვერ კომპიუტერი აქვს ჩვეულებრივი, აქ მიდაქვს 2 ცალი ახლა. Შეგვიძლია იყიდოთ 4 ან 8 გიგაბაიტ RAM-იანი პროცესორი, ანუ Raspberry Pi 64 ბიტიანი, რაღაც $40 4 გიგაბაიტიანი და $75 8 გიგაბაიტიანი. მე ვაპირებ, რომ ანუ სადღაც 5-დან 8-მდე ეგეთი სერვერი მედგას, network switch-ით დაკავშირებული ერთმანეთთან და პლუს რაღაც SSD და hard drive-ები, რომ storage-ი კონდეს, ხო და დაახლოებით რაც დავთვალე, ანუ roughly აქ 1000 უნდა ეწეროს, $500 სავარაუდოდ უნდა შეგვეძლოს, რომ მარტივი სერვერის კლასტერი ავაწყოთ და $1000 საკმარისი უნდა იყოს, რომ ეს ცოტა დიდი და უფრო მეტი storage-ით რა. და ანუ მაგას თუ დავფიქრდებით, შეიძლება ანუ ბევრი გვეჩვენება თითქოს, მაგრამ რეალურად iPhone-ში ვიხდით მაგაზიანაც, ხო? ყოველ წელს, ყოველ მეორე წელს $1200-1300 iPhone-ში ვიხდით მარტო. და შენ თუ $1000-ად შეგეძლება, რომ ეს დამოუკიდებელი იყო და შენი ინფორმაციის პრობლემი შენ იყო, ჩემი აზრით, ღირს რა ეგეთი კლასტერი საწყობა. და ანუ მე ვაგეგმავ, რომ ამას რო ავაწყობ რეალურად ჩემთან სახლში, საბოლოო დონემდე რომ მივიყვა, მე ამ თელ რეფერენს ინსტრუქციას როგორ გავაკეთე, მაგასაც დავა open source-ებ. PCloud-ის open source-ი არის მთლიანად ამ ეტაპზე. და თუ გინდათ, შეგეძლებათ, რომ სახლში ავაწყოთ თქვენს. და ანუ ამის use case-ი როგორ წარმომიდგენია, რომ მოკლედ სახლში ამ ყუთს მოიტან, ან აწყობ შენ თვითონ კლასტერებს და როგორც კი ლოკალურ ქსელში შეაერთებ, ეს მობილურზე გაყენება შენი ამ PCloud-ის აპლიკაცია და ეს ავტომატურად Discovery service-ით ეს აპლიკაცია მიხვდება, რომ უია, შენ ქსელში ეს PCloud-ის ინსტანსი დავინახე ახალი და შენი არის რაღაც აიღებ claims და დააჭერ მაგას yes და ანუ ეგ box-ი ყუთი გახდება შენ. და მე უკვე მაგ ყუთის მართვა შეგეძლება მობილურზე დაყენებული App Store-დან და აპლიკაციებიდან, რა. და ანუ ხო ამ ფულის კეთებაზე, ნუ ერთი რო შეიძლება ეს ყუთები გავყიდო, უკვე აწყობილი მაგრამ არ მგონია. მაგრამ მეორე არის რომ ანუ თქვენ იუზერებს შეეძლებათ თუნდაც Google-ის Cloud-ზე დააყენო ეს სერვისი და ანუ კი მაინც Google-ს ანდობი რომ ინფორმაციას გინახავს, მაგრამ ეს აპლიკაციების დონეზე მაინც კონტროლი გაქვს ის რომელ აპლიკაციას აქვს, მაგრამ შენ ინფორმაციას. და ბოლო სლაიდი არის ესა, ანუ disaster recovery როგორ ვფიქრობ რომ მოხდება, ანუ წარმოვიდგინოთ რომ ან მეხმადა არტყა შენობასთან ეს მთელი პროცესორები გადაგვეწვა სახლში, ხო, ან წყალდიდობა მოხდა რაღაცა, ჩვენი კლასტერი დავკარგეთ. ანუ ინფორმაცია რო არ დაიკარგოს, ეგ როგორ უნდა უზრუნველყოთ ეგეთ შემთხვევებისგან და ეგ წარმომიდგენია ერთი რომ მაგალითად რამოდენიმე ტიპს შეიძლება რომ რაღაც ფედერაციაში ბრწყალებში გაერთიანდნენ და ერთმანეთს backup storage-ი შესთავაზონ, რომ მაგალითად ორმა მეგობარმა თქვას, რომ მე საკმარისი storage-ი მაქვს ჩემს PCloud-ში და შენ backup-ებს თუ გინდა შენი PCloud-ის backup-ი შემიძლია რომ ჩემთან შევინახო. და ეგეც ერთ-ერთი აპლიკაცია იქნება PCloud-ზე, რომელიც მიუთითებს სხვა PCloud-ის ინსტანსზე და იქ მოკლედ შენი ეს PCloud-ის ინსტანსი რაც არის მთლიანად რა, ანუ ეს Kubernetes state-ი რაც არის თავისი აპლიკაციებით, ვოლიუმებით, snapshot-ებით ყველაფრით დაბექაპდება იქ. და თუ რამე მოვიდა შენს ინსტანს, ახალ ყუთს რო დადგან სახლში, იქიდან ჩამოტვირთვა შეგეძლება და გააგრძელო შენი PCloud-ის გამოყენება, იქ სადაც ამ ბოლო backup-ის პოინტი რაც იყო იქიდან. და ნუ ერთი ვფიქრობ, რომ შეიძლება თვითონ PCloud-მა მე გავაკეთო ეგეთ ეს paid ფასიანი სერვისი, რომ ჩემს სერვერზე შეგეძლება დაბექაპება PCloud-ების. და თუ შენი ინსტანსი მოგიკვდა, ან ავტომატურად იქ
ჩემთან დასტარტო cloud ვარიანტი PCloud-ის და ისე გამოიყენო, სანამ ახალ ყუთს დადგა და როგორც ახალ ყუთს დადგა, მე უკან ჩამოტვირთვა შეგეძლება შენი ინსტანსის, რომ ისევ სახლში გავუშვა. მოკლედ აქ ბევრნაირი მიდგომა შეიძლება იყოს და ვის ამდენად გაჭედილი აქვს მოკლედ ამ privacy-ზე და security-ზე, იმის დამიხადვით შეუძლია სხვადასხვა გარემოებში დააყენოს ეს PCloud-ი, რა, გინდა სახლში და გინდა სხვის სერვერზე. მაგრამ სადაც არ უნდა დააყენო, data ყოველთვის დაკრიპტული არის და წვდომას შენ გარდა არავის არ აქვს. და ეგ არის რა. ძალიან საინტერესოა, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში. ეხლა მოდი დავიწყოთ, შენ თუ გაქვს დრო, მე მგონი კითხვები იქნება და კი, როგორ არა. ცოტა ხანი კითხვა დავსვათ. მე მაგერტი შეკითხვა. ანუ ცოტა სკეპტიკური შეკითხვაა და უხეშობაში არ ჩამომართვათ. ანუ სურათებს რო ლოკალურად ვინახავთ საკუთარ cloud-ზე, ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია, მაგრამ რეალურად გვინდა რომ ეს სურათები გავაზიაროთ, ხო? სიტყვაზე რაღაც ძაღლის სურათი გავაზიაროთ ვიღაცამ ამერიკაში რომ ნახოს და გველაიქოს და ასე შემდეგ. აი, აქ უკვე მე მგონი, ანუ DNS-ი გჭირდება და ჩვენი cloud-ის access-ი უნდა გავხსნათ მთელ network-ში როგორც ხდები, ხო? ხო, მაგაზე აი ძალიან კაი კითხვა არის, ნაფიქრე მაგ მაგაზე და გეტყვი როგორ წარმომიდგენია. ერთი რომ ხო, public, static IP გჭირდება, მაგრამ ეგ მაგის გადაწყვეტილება რამოდენიმე ნაირი არის. ერთი შეგიძლია რომ სტატიკური IP იყიდო, ან მეორე ეს PCloud-ი მემოვაწვდის სერვისს, რომელიც ესე ვირტუალურ static IP-ს მიანიჭებს შენ PCloud-ის instance. და რეალურად კიდევ არ მოგიწევს შენი პროვაიდერისგან არაფერს, რაღაც ჩემ PCloud-ის სერვისზე დარეგისტრირდები უბრალოდ და IP მოგენიჭება, ან შენი დომეინი რაღაც ვირტუალური. და მაგის გავლით შეიძლება სხვას მიწვდეს შენ სურათს და გაზიარების მხრივ კიდე ეგ ერთ-ერთი აპლიკაცია იქნება, მე უბრალოდ ამ ორ თვეში ვერ მოვასწავლე მაგაზე მუშაობა, თუმცა მე ალბათ არც შეიძლება არც დავწერო, ბევრი open source აპლიკაცია არის, ესე end-to-end encrypted sharing-ის მაგალითად IPFS-ი არის ეგეთი, რომელიც distributed ფაილური სისტემა არის, blockchain-ზე დაშენებული და რომელსაც ვერიფიკაცია შეუძლია ორივე მხარის, viewer-ის და sender-ის, კრიპტოგრაფიას იყენება. მსგავსი პროტოკოლების გამოყენებით შეგიძლია რომ სხვა ადამიანს მიცე წვდომა შენ სურათზე, თან შეგიძლია გაუწერო read access-ით თუ write access-ით და თან დარწმუნებული იყო რომ მარტო მას აქვს წვდომა და სხვას არ აქვს. ასე ანუ როგორც ხდება ეს PCloud-ი advanced ხალხისთვის არ განკუთვნილი. ანუ რაღაც უბრალოდ მარტივი user-ი ვერ გამოიყენებს? ხო და აი ეხლა ეს demo კი მაგ შთაბეჭდილებას ტოვებს, იმიტომ რომ ეს რეალურად ჩემი ორი თვის ნამუშევარი არის ამ каранტინის დროს, თან მარტო ყოველდღე არ მუშაობდი და ძალიან ტექნიკური demo იყო ეს ბოლოს რაც გაჩვენეთ, მაგრამ ანუ რეალურად როგორც ცოტა ხნის წინ ვახსენე, ეს წარმომიდგენია უბრალოდ Amazon-ზე შედიხარ ან ასამე სხვაგან, ყიდულობ ამ ყუთს, ან თუ ყუთი არ გინდა PCloud-ზე შედიხარ საიტზე და ახალ ანგარიშს ხსნი და გააქრა შენი PCloud instance. და მაგ PCloud instance საკონტროლებ მობილურიდან, იქ App Store-ი გაქვს ჩვეულებრივად, როგორც მობილურზე აყენებ აპლიკაციებს, ისე შეგიძლია რომ ერთი კლიკით აქ ბევრი სხვადასხვა აპლიკაცია დააყენო შენ PCloud-ზე, იგინდა email server-ი თუ გინდა ფოტოგალერეა, ანუ მოკლედ მიზანი არის რომ ყველას შეეძლოს ამის გამოყენება. რამდენად ეგ შესაძლებელი იქნება საბოლოოდ რომ ძალიან მარტივად გამოყენებადი იყოს, რა გავიცნო, მაგრამ იმედი მაქვს რომ შესაძლებელი არის. ასე როგორც მობილური არის, დაახლოებით ეგრე უნდა იყოს რა, მობილურის გამოყენებაზე რთული არ უნდა იყოს. ასე მიზანი არის. მე მაგ ერთი კითხვა ცოტა უფრო ისე თეორიული. დავუშვათ რომ ყველაფერი კარგად მიდის და დალანჩე პროდუქტი და შემოსავლიანი და Google მოდის და გეუბნება რომ ახლა 100 მილიონი და გიყიდიო. რას ეუბნები ეგეთ დროს? რა, მე არა. ანუ მე რაკითხავ ის რა, ანუ რამდენად გამორიცხავს სიტუაციას, რომ ეს რაღაცა შეიძლება ანუ ყველაფერი რაღაც ციკლურია რა, რომ ერთ პერიოდში ძალიან მოდაში იყო, რომ ყველაფერი უფასო იყო, privacy awareness-ი ხამე მგონი უფრო იზრდება და ის როგორ გონია, რომ აი ეხა ტრენდი უფრო სადმიდის, უფრო მეტად ხალხს privacy უნდა და შესაძლოა PCloud უფრო პოპულარული იქნება, თუ ხალხი უფრო იკიდებს privacy-ს. რთული სათქმელი არის, ქვეყანას გააჩნია რა, ანუ ამერიკაში მაგალითად უარესდება სიტუაცია, რომ მოსწავლეების ყველანაირ საკონტროლებამ, ანუ აქაც დააყენეს კამერები, მაგრამ იქ კამერები კი არა, მეტალდეტექტორები და რაღაცები აყენებია კლასებში უკვე. ანუ total surveillance-ზე გადავდივართ ნელ-ნელა რა და ეგ მაგრამ მეორეს მხრივ იმედს ისმაძლებს, რომ ეს
რაც მოხდა ბოლო წლებში იგივე ტრამპის არჩევა ან ბრეგზიტი და რაღაც რომ მოხდა რომ მანიპულაცია ხო მომხარებლების სოციალური ქსელების გამოყენებით. ეგ მაგან რეალურად გონია რომ დაანახა ხალხს რომ ეს privacy და security საკმაოდ მნიშვნელოვანი რამე არის. მაგრამ ნუ ჯერ მაინც არ გამოგვიძებულა ყველა. და იმედი მაქვს რომ ეგ დღესდღეობით ამ პროდუქტს არავინ არ გამოიყენებს ჩემნაირი ტიპის გარდა რა, მაგრამ 5 წელიწადში, 10 წელიწადში იმედი მაქვს რომ მნიშვნელოვანი გახდება. და ანუ კიდე ერთი ბომბი გვაქვს გზაში deepfake-ები ჯერ ისე არ გავცელებულო, მარტო საღადაოდ ვიყენებთ. აი განცხადებების deepfake-ები რო გავცელდო პოლიტიკოსების, მე ვიკითხოთ ჩვენ მექსიკი და ხუჭო მე მაგის მე ნაკლებად მეშინია იმ პონჩი რომ გონია რომ პარალელურად ისიც გამithარდება რომ სწრაფად დეტექცია მოხდეს მაგ deepfake-ის და მეორე მოდელი იქნება რომელიც ამოწმებს deepfake-ს. ხო, ამოიცნობს და რავი ეგ ეგ კაცო detection-ს გააკეთებს. დისკომფორტი ცუდი თემა იქნება, მაგრამ არა, ანუ მენტალობის შეცვლა იქნება მან საჭირო, რომ დღეს მაგალითად ფოტოს და სკრინშოტს აღარავინ აღარ აღიქვამს 100%-ით გარანტირებულად ვალიდურად, ხო? ანუ პირობითად 2005-ში მახსოვს რომ Photoshop-ში ჩემი საშინელი სკილებით ამოწურულ სახეთი ვიღაცაებით ყубდებოდნენ, რომ უი ეს ის არის, იმიტომ რომ Photoshop-ი არ იცოდნენ რა იყო. და ვიდეოზე უნდა მოხდეს იგივე რა, ანუ ვიდეოს დღეს ისე ვიღებ, როგორც face value, რომ 100% ვალიდური და ავთენტურია. და ვიდეოზე უნდა გაჩნდეს პირველ რიგში ის ეჭვი, რომ 50-50-ია უკვე შანსი, რომ ეს ვიდეო იყოს ნამდვილი, თუ ძალიან არ ჩაუკვირდა და რაღაც ანალიზი არ გააკეთა, გააჩნია. ეგ იასნია. კი ხო, ანუ ხალხმა უნდა შეიცვალოს ფიქრის მოდელი მართალი ხარ. მაგრამ ანუ მაგიტო არის open source, რომ იქ მეც რო გავფუჭდა მომავალში და გავყიდო ჩემი სული, open source არის ყველაფერი და გასგება. ხალხო, ტექნიკური კითხვები თუ გვაქვს ჯერ მაგალითად რომ კონცენტრირდეს და მე ვიდაოთ იდეოლოგიებზე. აი ერთი ძალიან მაინტერესებს, რომ ანუ სანამ პრეზენტაციას ვნახავთ იქამდე სორსაც გადავხედე, როგორც მივხვდი Go-ში გაქვს ძირითადად დაწერილი, Kubernetes-ის lightweight ვერსიას იყენებ, K3s და ძალიან მაინტერესებს აი development-ის პროცესი როგორი იყო და უფრო რა მაინტერესებს, რომ ანუ ეს ყველაფერი იცოდი წინასწარ და ესეთი confident იყავი შენს ყველაფერში თუ გზაში ისწავლე რაღაცები და თან რაღაც მუღამი ქონდა, ეგენი მაინტერესებს. Go გამოყენებული მქონდა 1-5 წლის წინ, ალბათ ან 6 წლის წინ, მაგრამ ძალიან ზედაპირულად. მაგრამ ძალიან აქტიური არის Go ზოგადად, ჩემი აზრით, მაქსიმუმ ერთ კვირაში ახალი დეველოპერი პროდუქტიული შეიძლება იყოს Go-ში, ძალიან მაგარიანი არის მაგ. მარტივი და რაღაც მომენტში სულელურიანაა, მაგრამ საქმეს აკეთებს რა. Kubernetes-ზე სახელის გარდა ბევრი არაფერი არ ვიცოდი რა და ეგ გამბოლო 2 თვეში ვისწავლე, მაგრამ მანამდე ანუ ის Google-ში 9 წელი ვიყავი, იქ Kubernetes ანუ API და რაღაც სხვა იყო. მაგრამ იდეოლოგიურად იქაც ხო შიდა cloud-ი გქონდა და ანუ ეს ცნება რომ კონტეინერები დაახლოებით რა არის, იქ კონტეინერებს არ ვეძახით. Borg-ზე ამბობ ხო ალბათ. Borg-ი ხო, ანუ თავთან ამოსავალი მქონდა და დაახლოებით ანუ mental model-ი მქონდა იმის რომ cloud-ი რა არის, მაგრამ Kubernetes რა იყო, წარმოდგენა არ მქონდა. ერთი დიდი მინუსი რაც აქვს მაგ სისტემას, რომ development-ის ანუ feedback loop-ი საკმაოდ ნელი არის, ანუ რას მოითხოვს, რომ Kubernetes-ზე რომ ახალი changes deployment-ი და გააკეთო რეალურად Docker image უნდა დაბილდო, მე ეგ უნდა დაფუშო სადმე repository registry-ში და მე ეგ ჩამოტვირთო თავიდან Kubernetes-ზე და გაუშვა. ისე რაღაც live feedback-ი არ აქვს რა. რამოდენიმე თულია, ანუ შეგიძლია რომ კუთვნილ Kubernetes-შივე დააყენო Docker registry და შენ კომპიუტერზე Docker build-ს მივთითო რომ იქ დაბილდოს image და უკვე ანუ hub-ზე push-ს იცილებ თავიდან, მაგრამ ანუ მაინც მთელი image არის დასაბილი. ანუ აპლიკაციის დაბილდვა მაინც ყველა ვარიანტში გიწევდა, ალბათ Go იყოს თუ C++ თუ სხვა რამე, ის აპლიკაცია უნდა დაბილდო თავიდან, მაგრამ ახლა Docker-ი ირგვლივ მთელი მას ამატებს ხო, ფაილურ სისტემებს და რაღაცებს და ანუ ცოტა ნელი არის მაგის გამო. და ანუ tooling-იც მარტივი არ არის რა, ანუ ეს ხელით უნდა აკეთო ეს კონფიგურაცია მაგ სისტემას. მაგრამ მგონია რომ ნელ-ნელა ეგ გაუმჯობესდება ალბათ. თუ კითხები როგორ მე მაქვს ესეთი კითხვა, უფრო აი მომავალში რას გეგმავ რა, ანუ ხალხს აპირებ თუ არა რომ ჩართო, აი თქვათ ვიღაცას ახლა ჩვენგან მოუნდა, რომ იდეაში ჩაერთოს თავისუფალ დროს რა. იღებ თუ არა ხალხს და ასე შემდეგ. კაი კითხვა არის, მადლობა. ანუ ერთ-ერთი მთავარი მიზანი იქ ორიდან რა ჩამოთვალა იყო, რომ იდეაში ხალხის დაინტერესება მინდა და თუ მინიმუმ რო awareness-ი გავზარდო, რომ ეს საჭირო საინტერესო თემა არის და მეორე რომ
თუ და გაინტერესებთ, რომ ჩაერთოთ, ანუ აქ ვიწერია ეს GitHub-ის მისამართი, ანუ ყველაფერი ხალხს რაც ვაჩვენებე, GitHub-ზე დევს სულ ყველაფერი რა. კი, ეს ლინკი GitHub-ის გაზიარებული ქონათ და მედიაში. მაგის გარდა ახლა ვაპირებ ერთი მეგობარი უკვე დაინტერესდა და კომპანიის დაარსებას ვფიქრობთ, ოღონდ რა ფორმატით ეხლა არ ვიცი, ნახოთ და ჯიტა აცხადებს მალე გრანტებს. და მინდა რომ ცადო მანდ გასვლა და ეგ თუ მოვიგე, აი 2-3 ტიპს ავიყვან, სავარაუდოდ ჩემს სტუდენტებს თავისუფალიდან და ერთი წელის 100,000-იანი გრანტი არის, მეტიც მეყოფა მე მგონი თუ სწორად გავთვლი და office space-ი არ მექნება და რაღაცები. უნდა მეყოს რა და ერთ წელში საკმაოდ, ანუ ეხლა ძალიან rough პროტოტიპი იყო ხო ეს და საკმაოდ დასრულებულ ვარიანტამდე უნდა მივიდეს ინფრასტრუქტურა რა. და ეგ არის შემდეგი გეგმა, ეს ბოლო 2 კვირა დეველოპმენტი არ გამიკეთებია, ამ სლაიდებს და რაღაცებს ვამზადებ, რომ ტიტასთვის გავამზადო რაღაცები. კი არა, ძალიან საინტერესო არის და წარმოვიდგენია, რომ კეთება კიდევ უფრო საინტერესო და ის არის. სასიამოვნო არის. გვაქვს შეკითხვები? ერთი კითხვა. ანუ ჯერ ძალიან საინტერესო იყო როგორც ანალოგი, მაგრამ ეხა როგორც გავიგე, ანუ knowledge graph-ი არის ცენტრალიზებული ადგილი და ინახება ჩემი ყველა სქემა, ხო? ხო. და თქვა PCloud-ის ანუ მიდგომა თუ გამართდა და თქვა ბევრი აპლიკაცია მქონდა რომელიც knowledge graph-ს იყენებს და თუ data layer-ზე რამე პრობლემა იყო, ეგ ხო შექმნის რომ მე ვერც აპლიკაციას ვერ გამოვიყენებ. კაი კითხვა არის. ეგ თვითონ knowledge graph-ი არის distributed აპლიკაცია, ანუ ერთი ინსტანსი არ არის გაშვებული. ეხლა ნუ მე ერთი მაქვს, იმიტომ რომ ტესტავ ხო რაღაცებს უბრალოდ, მაგრამ შეგიძლია ის 8 Raspberry Pi რო გექნება 8-ზე გაუშვა შარდები და distributed knowledge graph-ი გექნება რა. ანუ იმ სისტემას, სადაც ვიყენებ knowledge graph-ის უკან, D-graph-ი წაღან ვახსენე. D-graph-ი არის distributed graph database-ი არის. Open source სისტემა არის, სხვა შორის დღესდღეობით ვფიქრობ, ყველაზე საინტერესო open source სისტემა არის ამ ბაზების განხრით. და ანუ ამას აქვს მე თავისი GraphQL API-ც აქვს, ახალი დამატებული არის სხვა შორის. და გიჩვენებთ რომ თუ გაინტერესებთ მაგ თემას გადახედოთ ამ პროდუქტს, უბრალოდ ანუ D-graph-ი თვითონ distributed არის რა, ანუ bottlenecks არ შექმნის ეგ. შეიძლება scaling out გააკეთო რამდენზე სერვერზეც გინდა იმდენზე. და ითქვა კიდევ ანუ ეგეთი ეს knowledge graph ხო საერთო აიდიაში ყველა აპლიკაციას რაც საერთიანებს მან ხო საბოლოო ჯამში ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა გაჩნდება, როცა ვინმე third party ტიპებს ექნება აპლიკაციების წერის საშუალება, ის ტიპები აკონტროლო რომ ევილი რაღაცები არ გააკეთო knowledge graph-ზე. ოღონდ არა user-მა, იმიტომ რომ user-მა შეიძლება თვითონ არ იცოდეს, ხო თუ მას მარკეტი გამოიყენებს, იდეაში რახან 90%-მა არ იცის რას იყენებს, შეუძლია რაღაც ევილი აპლიკაცია გამოწეროს და დააყენოს, რომელსაც ამ ევილი knowledge graph-ზე თუ რაღაცებს აკეთებს. ანუ მაგის მართვის მაგის ეგ როგორ გაქვს წარმოდგენილი. ეს ცოტა რთული თემა არის და ანუ ტექნიკურად ვიცი და მარტივი თემა არის, მაგრამ რეალურად რომ გამოყენებადი იყოს მარტივად, ანუ ეგ არის რთული. ტექნიკურად გეტყვი ჯერ მაშინ ტექნიკურად ერთ-ერთ სლაიდზე გვახსენე ამ PCloud-ს შეუძლია ძალიან დეტალური ACL-ები, ანუ access control-ები გაწეროს knowledge graph-ში ჩაწერილ ინფორმაციაზე, თქვას რომ ერთ აპლიკაციას მხოლოდ ასეთ ამ node-ებზე აქვს ცნობა და ამ node-ებში მხოლოდ A, B და C ფილდებზე, სხვაზე არაფერს. და ეგ access-იც მარტო read-only არის და წაშლა ან ჩაწერა არ შეუძლია არაფერს. ანუ ეგეთი დეტალური ACL-ები შესაძლებელი არის. მაგრამ მაგას ეგ ტექნიკურად მარტივი არის, მოკლედ. და რაღაც ზონაზე უკვე გაკეთებული არის PCloud-ში, მაგრამ მაგაზე ტექნიკურზე უფრო დიდი პრობლემა არის, ანუ რეალურად მომხმარებლამდე როგორ მივიტანთ მაგას, ამე გამახსოვრებად Android-ზე რა კოშმარი იყო permission-ები, ხო? ანუ რაღაც DDC-ა მოგივარდებოდა permission-ების და გონი iOS-სავიდან შეიძლება ეგრე იყო და არავინ არ კითხულობდა მაგას, ყველა აწვებოდა approves ეგრევე, ხო და შეიძლება მაინც აპლიკაციამ ესე მოტყუებით რაღაც ინფორმაციაზე წვემა მიიღოს. და მე რეგანო iOS-ზე გადააკეთეს და ბოლოს Android-ზეც რომ ანუ გამოყენების შემთხვევაში ითხოვს permissions თუ უკვე არა აქვს აპლიკაციას და იმ მომენტში შეუძლია user-მა approve-იან reject-ი გააკეთოს, ხო? და ანუ მოკლედ ეგ user-ისთან როგორ მივიტანთ მაგ მოდელს, ეგ არის ყველაზე რთული. ამ მე ვფიქრობ და კონკრეტულად როგორ მოხდება, არ ვიცი სიმართლე გითხრა. რამე რჩევები თუ გაქვთ? მოგისმენთ. ტექნიკურად ხო, რა ვიცი, ტექნიკურად ხო, რჩევები რა ვიცი.
ხო, ეგ იდეაში ხო ეგ ისთემა რომ PCloud-მა წინასწარ არ არის რა აპლიკაცია, ანუ PCloud-მა წინასწარ არ არის რა აპლიკაცია შეიძლება მოუნდეს რაღაცების კეთება შესაბამისად ACL-ების დონეზე, მაგას კოდის დონეზე ვერ დაწერს. ანუ იდეაში ხო ეგრეა. არა, ანუ აპლიკაცია რო queries გამოაგზავნებს რა, და ამ ინფორმაციის შეცვლა. აი მომენტში PCloud შეუძლია შეამოწმოს, ამ image ტიპზე რაღაც segment field-ზე აქვს ამ აპლიკაციას, თუმცა თუ არ აქვს და არ ეჯერებს. და თუ აქვს, ან სკოლინგ ფალკითაზე კეთენ პასუხს ამბობენ ახლა. ამ დერტი რო პირველ მოთხოვნაზე შეიძლება PCloud-ს რო user-ს ამოვიდა ნოტიფიკაცია, მისთვის თუ არა ამ სერვისანი, ან მეორე კონფიგურაცია იქნება. აპლიკაციის როგორც Android და iOS-ი არის, წინასწარ რესურსების რომელსაც მომავალ აპლიკაციას ხო და აქციას როგორღაც user-ს და review-ს შემდეგ ამ საერთოდ ამ და არ ეძებს. იქ უნდა გაეწოა გაწეროს აპლიკაციამ, რომ მე მხოლოდ იმიჯების შექმნა მინდა და სხვა არაფერი. ოკეი. თუ აღარ გვაქვს კითხვები, შეგვიძლია კიდევ ერთხელ მადლობა უთხრათ ლეკვას, მართლა ძალიან საინტერესოა და წარმატებები. მადლობა რომ მომიწონეთ. ძალიან კარგი რამე არის. მადლობა.